მინდა დღევანდელი ვიდეო ეთერი დავიწყო აი ეხლა საქართველოში რაც ტრიალებს მაგის განხილვით და მაგის განხილვა არის ის, რომ დაიწყო ქოცებმა თავისი ეგრეთ წოდებული ზიზღიანი, მტრული, სისხლიანი, ეგრეთ წოდებული საარჩევნო კამპანიად წოდებული ბრძოლა, სისხლიანი ბრძოლა ხელისუფლების თავიდან დასაკავებლად და ამ ბრძოლაში ჩვენ ვიხილავთ ბევრ უთავმოყვარეო ადამიანს, უკვე ვიხილეთ, მაგრამ მაინც კიდე შეუერთდება კულმინაცია ჯერ კიდევ წინ გველის და მაგასთან დაკავშირებით მინდა რომ მაგენის საქციელი და მაგათი სტრატეგიული ბიუროს უშიშროების სამინისტროს მიერ დაგეგმილი ეგრეთ წოდებული ოპოზიციური კლანები, რომელიც ქმნიან გარკვეულ იმიტაციას პოლიტიკური ასპარეზობის, მაგათზე და მაგათ მხილებაზე მინდა გელაპარაკოთ. ეს ვიდეო ლაივი მე მინდა გულახდილად მიუძღვნა ამ ნაძირლებს, იმიტომ რომ საქართველოში ჯერ კიდე ბევრი გაურკვევლობაშია მიუხედავად იმისა, რომ რა ვიცი, თითქოს და ყველაფერი უნდა იყოს ცხადი და უნდა იყოს ნათელი და ყველასთვის ყველაფერი უნდა იყოს გასაგები, მაგრამ ხალხია და ხალხი კიდე ამათ ბრბოდ მიაჩნიათ და ბრბოს კიდე ძალიან დიდი დისტანცია აქვს საზოგადოებისგან და სახელმწიფოსგან მით უმეტეს და სახელმწიფოებრივი აზროვნებისგან და ჩვენი კეთილდღეობისგან. იმისათვის, რომ ჩვენ ვიცოდეთ ჩვენ რა გვინდა, ეს არის აუცილებელი რა გვინდა, უნდა გვქონდეს ყოველდღიური ამოცანა ამისთვის. მაგრამ ჩვენ გვაჯერებენ, რომ ყოველდღიური ჩვენი კეთილდღეობის ზრუნვისთვის და ფიქრისთვის, სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი განვითარებისთვის ჩვენი ინტერესის საგანი თურმე არა ეს არის, არამედ ამათ მიერ დადგმულ შოუებში მონაწილეობა, გამაღიზიანებელი არაფრის მთქმელი ეგრეთ წოდებული სიუჟეტები, რომელიც არასდროს არავის არაფერს არ აძლევს. და მინდა რომ პირველი გამოხმაურება გავაკეთო იმაზე, რომ საზოგადოება არის დანგრეული. გააკეთეს კოცებმა თავიანთი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ყრილობა. როგორც ეგრეთ წოდებული სხადნია კი, ალბათ უფრო შეეფერება, თუმცა ქურდულ სამყაროში და შავ სამყაროში გაცილებით დიდი ღირსებაა და გაცილებით დიდი სინდისი და ნამუსია, ვიდრე დღეს ქართულ ოცნებაში, იმიტომ რომ ესენი სხვა ხარისხის ავაზაკები არიან, ამათში სხვა ხარისხის უსინდისობა იმყოფება და სხვა ხარისხის ძარცვის უნარი იმყოფება. იმდენად ტოტალური და იმდენად პრივატიზებული აქვთ მთელი საქართველო, ვერც ერთი ჯიბის ქურდი, ვერც ერთი ყაჩაღი, ვერც ერთი საქართველოს ისტორიაში კი არა, მსოფლიო ისტორიაში, ვერც ერთი გლობალისტი ქურდი, რომელიც თუნდაც დაგეგმავდა ნებისმიერი სიმდიდრის მიტაცებას, ამათ ვერ გაუთანასწორდება ძარცვის მასშტაბით, რაც ქართულმა ოცნებამ დღეის მდგომარეობით ჩაიდინა. და ყველაზე მტკივნეული რა არის, იცით? ის კი არ არის, რომ ესენი ქურდები არიან, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ესენი არიან ქურდები და მამაძაღლები და მკადრებლები ყველაფრის. ყველაზე მტკივნეული არის ზუსტად ის, რომ ამათ ეგრეთ წოდებულ მამაძაღლურ პოლიტიკას, რომელიც როგორც გითხარით უკვე არის გათვლილი საზოგადოების და სახელმწიფოს ძარცვაზე, ყავს მხარდამჭერები საზოგადოებაში და მხარდამჭერები როგორ იცით? ხელით მოხიკული ნაყიდი, ოქროზე გაცვლილი, გაყიდული. მე ვერ დავარქმევ ვერავის საქციელს უმეცრებას, იმიტომ წარმოუდგენელია რა, შენ იყო მსოფლიო ჩემპიონი. წარმოუდგენელია შეგნებულად გქონდეს შენი წარმატების გეგმები დასახული, მიზნამდე სწრაფვა იცოდე როგორ ხორციელდება და შენ არ იცოდე შენი საქციელის შედეგი. თუნდაც თანამონაწილეობა იმ მარაზმში, რომელშიდაც მონაწილეობ. ნახეთ ყველამ, ხო? დავინახეთ ლაშა ტალახაძე მსოფლიოს რამოდენიმე გზის ჩემპიონი. მე არ მინდა ვინმე მე ხა ეს გამიგოს, რომ თითქოს მის წინააღმდეგ რაღაცას ვაკეთებ, არა, არანაირად. მაგრამ ეს სახელმწიფო ხო ჩემიცაა, როგორც ლაშა ტალახაძის არის, როგორც სხვა უამრავი სპორტსმენის არის, რომელიც იძულებული გახადეს წასულიყო სხვა სახელმწიფოს სახელით მიეღო მონაწილეობა, სხვა სახელმწიფოს სახელით აეღო ის მედლები და ჯილდოები, ყველა ძვირფასია. ყველა ძვირფასია. და შენ თუ დიდი ძალა გააქვს ადამიანს, ხო, ეს დიდი ძალა ყოველთვის დიდ პასუხისმგებლობას გთხოვს და განიჭებს. შენ თუ გივიწყებ ამას, მაშინ შენ არა ხარ შენი ერის ჩემპიონი, შენ ხარ ქართული ოცნების ჩემპიონი. ქართული ოცნების ჩემპიონები დამიჯერე რა, ერის ცნობიერებაში დიდი ხანი ვერ ცხოვრობს. არა მარტო საქართველოში, ზოგადად ასეა, როცა პოლიტიზირებული მხარე გახდება სპორტსმენი, იმას მერე დიდი მომავალი და კარიერა მხოლოდ იმ პარტიული გავლენის ფარგლებში გქონდეს თუ არა. აწიე დაწიე რამდენიც გინდა ის სიმძიმე, საზოგადოების ცველში რჩები ერთ ძალიან პატარა ადამიანად და კარგად არის ნათქვამი რა, სილა есть ума не надо, რუსების ნათქვამია, მაგრამ კარგი ნათქვამია და სწორი ნათქვამია და ამ რეალობას უხდება და ზუსტად მასე ვიტყვი მეც რა. მე არც გვარამი არა ვარ ნაძირალა, რომელიც პროკურორი იყო და ერი გააუბედურა, მე ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე ვარ, არასდროს პოლიტიკური თანამდებობა მე არ მქონია, ვიყავი სამხედრო მოსამსახურე ვარ 2008 წლის ომის მონაწილე და დაწყებული იქედან გავხდი პოლიტიკური დევნილი სიმართლის ლაპარაკის გამო და დღესაც ვლაპარაკობ სიმართლეს და ეხლა ეს მოეწონება ვიღაცას, არ მოეწონება ვიღაცას, დამაძახებს ვიღაცა იმას, რომ ლაშა ტალახაძისნაირი გააკეთე საქართველოსთვის და მერე ილაპარაკე. მე ასეთ ნარატივს არ მივიღებ და რატო არ მივიღებ, იცი? მაშინ გამოვიდეს ის ლაშა ტალახაძე, ბიძია, და გახდეს პასუხისმგებელი ქართული ოცნების ქმედებებისა. იმ მკვლელობების, იმ მამაძაღლობების, იმ ქურდობის, იმ სოციალური პოლიტიკის, რომელიც თუნდაც აი პენსიონერს 200 ლარს აძლევს და პარლამენტარს 10,000 ლარს უნიშნავს თვიურ ხელფასს, ხო? და ის კიდე არ არის მისი ერთადერთი წყარო შემოსავლისა. იმიტომ რომ საქართველო არის მათთვის ძროხა, რომელსაც წველიან ინტელიელების გამოთქმისა არ იყოს სახელმწიფო ძროხა, ვინც მეც მოწველის იმას შერჩებაო რა. ხო და გახდეს ამის პასუხისმგებელი, აიღოს თავის საკუთარ თავზე, თუ მას შეუძლია, რომ აი ესეთი პასუხისმგებლობა გაიზიაროს და ჩემი თავი ენაცვალოს. არანაირი პრობლემა არაა, მაშინ მე ჩავთვლი, რომ ამ ადამიანმა თავისი თავი ჩადო ქართული ოცნების ფსონში და იდეოლოგიური მხარდამჭერია და არა გამოყენების მიზნით მისული თუ ადამიანი, რომელიც ქართულ ოცნებასთან მივა გამოყენების მიზნით, მნიშვნელობა არ აქვს, იქნება ეს წარმატებული იურისტი, წარმატებული ჩემპიონი თუ ვინც არ უნდა იყოს, ხო? აი, ჩვენ ვიგოდინიკის სტატუსი ასეთ ადამიანს არ მოშორდება. აი, წავიდა, ხო? რა გინდა ჯერ ესეთი რაღაცა? აი, შეხე ძალიან პატარა რეალიაა, ხალხის სიყვარული გაქვს, ხო? და უყვარხარ შენ ხალხს იმის გულისთვის რაღაცა წონა, ამ ერის სახელი დაწიე, რაღაცა ესერი დააყენე გარკვეულ პედესტალზე და მიიღე შენ ამის გულისთვის ყველაფერი, მაგრამ რატო გაუთანაბრე შენ ერის ღირსება ქართული ოცნების ღირსებას? ესეთი რაღაცა ყოველთვის დარჩება საზოგადოებისთვის კითხვებად რა. და მერე მეორე, ჩვენ უყურებთ ქართული ოცნების რიგებში მისულ ადამიანებს, რომლებიც რადიკალური მენტალიტეტის ადამიანები არიან. აი, როგორ მაგალითად ეს ზალიკო ბერგერი, ცნობილი მეტრაკე, ყველა იცის, რომ ზალიკო ბერგერი არის მეტრაკე. აი ეს ტალახაძე იძახის, რომ მე მორწმუნე ვარ, მე ასეთი ვარ, მე ისეთი ვარ, აგერ პატრიარქს იამბორა ხელზე, აგერ საპატრიარქოში დაძვრება კიდე ცალკე დაძვრება, ხო? იმიტომ რომ საპატრიარქოს ცალკე ომები აქვს ავტორიტარიზმთან და ესეთ რაღაცეებთან და იმათაც აქვთ მცდელობა მიითვისონ გარკვეული, აი აფილირდნენ გარკვეულ სიყვარულთან საზოგადოების. აი კიდე ცალკე პრობლემაა, მაგრამ შენ თუ ამას იძახი და რადიკალურად კონსერვატორი ხარ შენი შეგნებით და აზროვნებით, ხო? რა გინდა ბიჭო ზალიკო ბერგერის გვერდზე? მეტრაკის გვერდზე რატო ჯდები? ვეკითხები ეხა მე არც მაგისი არ მეშინია და არც არავისი არ მერიდება და არც არავის არ დაუხრი თავს 1000 წელი, როცა შევხედავ, რომ ვიღაცა ასე საზიზღრად პარავს საზოგადოებას, ჩვეულებრივ ადებს იმ ბორკილებს რა ქართული ოცნების რა. აი ქოცები ამბობენ ჩვენ რა კაი ტიპები ვართ, თვით აგერ მსოფლიო ჩემპიონები, აგერ მეტრაკეები გვერდზე, აგერ კიდე ფეხბურთელები, აგერ რობერტა სტურუა ყოფილი ჩათლახი, ცნობილი კგბ-ს ნაბოზვარი, რომელიც ვეფხისტყაოსანს აგინებს ქართული ერის კულტურულ აკვანს, ხო? რა ვიცი, ძმაო, აგერა ხართ თქვენ და აგერ არის ქართული ოცნება და აგერ არის მათი შექმნილი რეალობა და მაშინ გამოდით ბიძია და პასუხი აგეთ ამაზე. მაშინ დადი დოდოშკას დონემდე და იყავი იქ დოდოშკას დონეში და აკეთე დოდოშკას დონის განცხადებები და იყავი, ღმერთმა გაგიმარჯოს. ოღონდ ვიცოდეთ, რომ შენ ხარ ერთ-ერთი შემოქმედი და მხარდამჭერი ამ მანკიერი სისტემის გაძლიერების, თორე პრობლემა ვის არ შევქმნია. ხელი ვის არ შეუწყვია იმისთვის, რომ სიმართლე ყოფილიყო აღზევებული, მაშინ საერთოდ არ ჩანდი შენ პირადად რა, ამ ტალახაძეს ვეუბნები, როდესაც. მე და ჩემნაირმა ახალგაზრდებმა სისხლი ჩავდევით იმისთვის, რომ სააკაშვილის რეჟიმი გადაგვეგდო და ქართული ოცნება მოსულიყო, მაგრამ როგორც კი დაიწყო ტრაკის თამაში ქართულმა ოცნებამ, მაშინ ვთქვით ჩვენ, რომ ეს არასწორია და შენ პირდაპირ აყვავებულზე მოდი და დაჯექი და გაილაქუცე ქართულ ოცნებას. ასე რომ იცოდე შენი ავტორიტეტი ამ ყველაფრის მერე, ახლა არ თქვა რომ არ გესმის და რომ არ ვიცი ძმაო, რამდენი შტანგაც გინდა იმდენი აწიე, რამდენი წარმატებაც გინდა იმდენი გქონდეს, მაგრამ ერთი რაღაცა გახსოვდეს რა, როგორც კი ფეხი წაგიცდება და ყველა ადამიანს აქვს, როგორც და სპორტსმენსაც რა, უდგება ეს მომენტი, როგორც აღმავლობის, ისე დაღმასვლის, ხო? იმ წუთას გახდები ქართული ოცნებისთვის მიუღებელი ხორცი. მიუღებელი ხორცი და მერე ერთი მშვენიერ დღეს შენ აღარ დაგიძახებენ მაგ ეგრეთ წოდებულ ივენთებზე ქართულ ოცნებასთან. არ ვიცი, ნება შენია. ნება შენია, სადაც გინდა, რაც გინდა, ის გააკეთე, ისკენ შენს გვერდზე კიდე ბევრი იყო ეგრეთ წოდებული სპორტსმენი და არჩევანი მათია და პოლიტიკური ნება მათია და კი ბატონო გაუმარჯოს ყველას ღმერთმა, მაგრამ თუ ასეთი ვაჟკაცობა და კაცობა გაწვევს, მაშინ უნდა იცოდე, რომ უამრავი სპორტსმენი, უამრავი მსახიობი, უამრავი წარჩინებული ადამიანი მაგ უშიშროების ხელით მარტო იმიტომ იქნა დაკავებული, რომ ვიღაცის პოლიტიკური ხედვა არ მოწონდათ რა და ჩასვეს ზოგი ეგ ვითომდა ცოლზე ძალადობისთვის, ვითომდა ამისთვის, ვითომდა იმისთვის. თქვენში რომელიმეში რო ყოფილიყო საზოგადოებრივი სითამამე, თქვენ ერთ განცხადებას მაინც გააკეთებდით სამოქალაქოს, მაგრამ არა, თქვენ დუმხართ, თქვენ ჩუმად ხართ და ბევრი შემთხვევა მინდა მე მაგალითად მოვიყვანო ისეთი როგორც ჩაქოლეს ქართულმა ოცნებამ ვეტერანი სპორტსმენები. ხმა არა მოგიღიათ თქვენ არაფერზე. თქვენ ზიხართ იმ არიერგარდში ქართული ოცნების და მოგყავთ და მოგყავთ ეს სიტუაცია, მოგყავთ და მოგყავთ ქართული ოცნება და ჯერ ერთი რა ვიცი რა კომენტარი უნდა გავაკეთო მე ხა ტალახაძის მიმართ და ან და იმ კოლეგების მიმართ, რომლებსაც ჰქონდათ პროტესტი, როდესაც ტოტალიზატორების შეზღუდვაზე წავიდა ლაპარაკი. არავის არ დაძვიწყებია თქვენი სამოქალაქო პოზიციები. თქვენ მარტო მაშინ გქონდათ პოზიციები, როდესაც სახელმწიფო შეეხო ტოტალიზატორებს. აი ეს არის სიმართლე, აი ზუსტად ესეთი ხალხი ხართ თქვენ მიმძვრალი ქართულ ოცნებაში, რომ იქნება მეტი და მეტი გამოუღოთ და ვთქვათ, აი ჩვენ ღირსეული ხალხი ვართ და სპორტსმენები ვართ და მედლები მოგვიტანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენ დამსახურებას ფასი არა აქვს და ვიმსახურებთ პატივს. აბა რა ქნას იმ მაღაროელმა, იმ მენაგვემ, იმ ავტობუსის მძღოლმა, იმ მატარებლის მძღოლმა თუ დარჩა საქართველოში რკინიგზა და კიდე სხვადასხვა რიგითი პროფესიის თანამშრომელმა, მაშინ იმას ვისი იმედი უნდა ქონდეს, რომ მისი შრომაც დაფასდება. მე გეკითხებით აგერ ხო, სად არის მაშინ საზოგადოება თუ თქვენ ასე პერსონალურად ითხოვთ რაღაცეებს და მზადა ხართ თქვენი თავი მიყიდოთ ქართულ ოცნებას. ძალიან მარტივი შედარებაა ეს. და ახლა მე ამ საკითხს აქ მე დავასრულებ, იმიტომ რომ მე არ მინდა ამ თემას გავყვე ჩემი დღევანდელი სიუჟეტი, ჩემი საუბრის არაფრით განსხვავებული იქნება ისეთი ადამიანებისგან, რომელიც აგერ რა თქვენზე უფრო წინ იყვნენ ქართული ოცნების პოლიტიკურ არიერგარდში, მაგალითად დავით უსუფაშვილი, ანა დოლიძე, რომლებმაც ბევრჯერ და ბევრჯერ გამოაყენებიეს თავი ქართულ ოცნებას და ბოლოს აგერ კიდე რა ვიცი ჯერ ნაცები იყვნენ, მერე ქოცები გახდნენ, მერე რესპები იყვნენ, მერე თავისი პარტიები შექმნეს, მერე ქოცობიდან ისევე კიდე ნაცები გახდნენ და ბევრი არის ესეთები რა. მაგ ხალხზე მინდა ლაპარაკი. იმიტომ რომ დღევანდელი ლაივი უფრო მე მაგათ მინდა მიუძღვნა, ყველამ ვიცით თქვენი ქართული ოცნების და მისი ეგრეთ წოდებული მხარდამჭერი ზონდერების, ესენი ზონდერები არიან რა, რა მნიშვნელობა აქვს შენ საზოგადოებას ტერორს როგორ გაუკეთებ ამას შენი ძალის გამოყენებით, თუ შენი ავტორიტეტის გამოყენებით, შენ რო მიდიხარ და საზოგადოებას ართმევ ლეგიტიმაციას დემოკრატიული ცხოვრების და აძლიერებ ქვეყანაში ტირანიულ რეჟიმს, შენ მოძალადე ხარ. ესაა ძალადობის პოლიტიკური ფორმა რა. და ამას უნდა სწორი შემფასებელი და სწორი ანალიტიკოსი, რომელიც საქართველოში დღეს არ მოიძებნება. ბევრია ეგრეთ წოდებული ტელევიზიები, მაგრამ პოლიტიკურ ტრიბუნებადაა აქცეული. ხო. და ამიტომ უნდა დაგერქვათ თქვენი სახელები, თქვენი არჩევანი, თქვენ ხართ პოლიტიკური მოძალადეები. ხო, ეს ასე და ეს ტიპები, ეს ყველამ ვიცოდით რა, ვინც იყო ხიდაშელი, უსუფაშვილი და აი ეს ნაგვები, ეხა მე რა ვიცი რა უნდა ვილაპარაკო დავით უსუფაშვილზე, კაცს მე პირში მაქვს ნათქვამი შემხვდა საბურთალოზე, როდესაც თინა ხიდაშელმა მე პოლიტიკური დევნით გამომიშვა თავდაცვის სამინისტროდან იმის გულისთვის, რომ ბავშვები შეიტყუეს და აწამეს და მე ეს არ დავმალე, ეს არ აწყობდა მის პოლიტიკურ იმიჯს და მომიშორა უწყებიდან შემომხვდა გზაში დავით უსუფაშვილი მაშინ იყო ჯერ კიდევ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე რა და კარგად იცით თქვენ რომ. როდესაც თინა ხიდაშელი იყო თავდაცვის მინისტრი, ეს ჩვენი ტრაგედიული უბედურება, როგორ შეიძლება ქვეყანაში, დავით აღმაშენებლის ქვეყანაში თინა ხიდაშელი ყოფილიყო თავდაცვის მინისტრი, მაგრამ ნუ ესე ჭირდებოდა ბიძინა ივანიშვილს და მაშინ ამ პოლიტიკურ ვითარებას იყენებდა რა. და ქმარი კიდე პარლამენტის თავმჯდომარე და თავდაცვის მინისტრი ცოლი, ქმარი პარლამენტის თავმჯდომარე და ამათ სპალნაში ირკვეოდა ერის და ქვეყნის ბედი და ზუსტად აი ასეთი რეალიით, ჩემო კარგებო, და ასეთი გააზრებით ჩვენ მოვექეცით ისეთ უბედურებაში, ჩვენ ქართველი ერი, რომ მივიღეთ ეს დღევანდელი ყოფა და შემომხვდა მაშინ საბურთალოზე და მე მეუბნება ესეთ რაღაცას, რომ აუ გამარჯობაო, ესე ვითომ მოქალაქე ვეგონე შემთხვევით რო შემხვდა და მალადეც მეთქი, შენი ცოლი შენ ისა რა ხარ, მე ვუთხარი შენი ცოლი რო ოფიციალურად ბოზობს მეთქი თავდაცვის მინისტრი როა და ხან ერთი საყვარელს აწინაურებს და ხან მეორე საყვარელს შენი ცოლი ბოზია მე ვუთხარი რა. და იცით რა მითხრა? აუ შენო რა თამამი ბიჭი ყოფილხარო და ადგა და ისა რა ქვია ხელი ჩამომართვა და სურათი მინდა შენთან რო გადავიღო და გადაიღო სურათი. აი ესეთი კაცი, ასეთი კაცის ღირსებაზეა დღეს ყველაფერი აწყობილი და ასეთი კაცის ღირსებაზე უნდა ვილაპარაკო თურმე მე. და საერთოდ ღირს მაგაც ელაპარაკი. ეს განსჯის სხვა თემაა, მაგრამ როგორი მომენტია, იცით? აი გულახდილად გეტყვით, მაინც ანალიზისთვის საზოგადოებამ უნდა იცოდეს რა. ესენი არასდროს არ ყოფილან ფრონტის სხვადასხვა მხარე, ესენი არასოდეს არ ყოფილან ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლები. ესენი ყოველთვის იყვნენ, ყოველთვის არიან და ყოველთვის დარჩებიან თამაშის შეთანხმებულ კოლაბორაციონისტებად, ანუ ქართულ ოცნებასთან გარიგებულ ტიპებად. და ჩვენ ყველა შევეგუოთ, ჩემო ოქროებო, იმ აზრს, რომ აქ არაფერი არ მოხდება, არავის ქართული ოცნება არ დაუშვებს პოლიტიკურ ოქტაგონზე უცხო სხეულს, რომელიც მათ აჯობებს ღირსებით, სინდისით, პატიოსნებით და ამ შეთანხმებულ ნაძირლებში ყოველთვის ექნება გაყოფა ხელისუფლების ძალაუფლების. ამიტომ ალბათ არავის არ გაგკვირვებიათ, რომ ანა დოლიძე, ცნობილი ჩათლახი, მაგას შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებას მოუყვეს და საზოგადოებას უამბოს აი ისეთი საკითხების შესახებ, როგორი გამოცდილება აქვს სხვადასხვა ქმრებიდან შვილების გაჩენის. აი ეს არის მისი ერთადერთი გამოცდილება, რაც მაგამ ცხოვრებაში დააგროვა და საკუთარი ერის და ხალხის მტვრობის, იმიტომ რომ 2008 წლის ომის დროს მე ამ პრეისტორიას ვყვები, იმიტომ რომ ყველამ იცოდეს რაზე არის ლაპარაკი. საქართველოს წინააღმდეგ მუშაობდა რუსეთის დაკვეთით, აგროვებდა სისხლის სამართლის მასალებს, თითქოს ქართული ჯარის მიერ დანაშაულის სახით ჩადენილს, რომ მერე ჰააგაში ეს რუსეთს წაეღო და საქართველოს წინააღმდეგ გამოეყენებინა და გამოიყენა კიდევაც, კაცო, იყო გარკვეული ფაქტები, არსებობს ამის ოფიციალური დოკუმენტები და ნუ ახლა ნუ გინდა გაიქეცი მარჯვნივ, გინდა გაიქეცი მარცხნივ, ფაქტს ვერ გაიქცევი, ფაქტი არის ჯიუტი, მყარი და ძალიან მტკივნეული ჩემთვის პირადად. ახლა რა არის, იცით? მე ამავდროულად ხაზს გაუსვამ ერთ ასპექტს. მოხდა ეგრეთ წოდებული გაერთიანება, დაჯგუფება მოხდა ამ ბოროტების, როგორც კი დაიწყო ცალმა მხარემ აქტიურობა, ანუ ქართულმა ოცნებამ, გაზავებულმა ჭუჭყით, ნაცებით, მაცებით, პრაცებით, გამობურღნული ადამიანებით, იქვე დაიწყო აქტიურობა ამ ნაძირალათა დაჯგუფებამ, ვითომ ოპოზიციამ. <laughs> გუშინ თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყო ეს დედამოტყნული ანა დოლიძე და დღეს გამოდის აგერ და იძახის, რომ ოპოზიციაა და გაერთიანდა ხაზარაძესთან. ხაზარაძე ვინ არის? ხაზარაძე არის კგბ-ში გაზრდილი ვირთხა. არავის არ დანიშნავდა კგბ, თუ არ იქნებოდა თქვენ კარგად მოგეხსენებათ ამ პერსონის დამუშავება და შესწავლა და დამუშავება სტუდკავშირებში კგბ-ს ჩანერგვით ხდებოდა მხოლოდ ისეთი აფექტით, რომ ადამიანი უნდა ყოფილიყო დავერბოვკებული, ანუ გადმობირებული, მას უნდა ეთანამშრომლა საბჭოთა კავშირის სადაზვერვო სამსახურთან, მსოფლიოში ყველაზე სასტიკ და ცნობილ სადაზვერვო სამსახურთან, რომელიც არასოდეს არ მოქმედებდა ადამიანის ღირსებების და პრინციპების დაცვით, რომელმაც უამრავ ქართველს მოусპო სიცოცხლე და ეს ის ხაზარაძეა, რომელმაც მერაბ კოსტავას ხელი გაარტყა. ეროვნულ გმირს საქართველოს, ეროვნულ გმირს ხელი გაარტყა. ახლა რა ხდება, იცით, ჩემო ოქროებო, ჩემო კარგებო, ყველამ შევხედოთ, უკვე გაზრდილი ხაზარაძე გეოპოლიტიკურ სტაგნაციებში, როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, იღებს დაუშლელი კგბ-დან, იმიტომ იმან გადაირქვა სახელი, დაირქვა ფსბ, დაერქვა გრუ და ესეთი ადამიანები საქართველოში ძალიან ბევრი დარჩნენ. რუსეთის სადაზვერვო სამსახურების კონტაქტზე და მიიღეს გარკვეული თამასები, მათ შორის სხვათა შორის ივანიშვილიც, ის უბრალოდ სხვა დონის აქტორი იყო და ნუ როცა გადაბარდა ხაზარაძეს ესეთი ფინანსური გლოტები და დაიწყო მან გეოპოლიტიკური თამაში, სწორედ ახლა მიიღო მან ეს ამოცანა, რომ დაეწყო პოლიტიკური მოძრაობები. მთელი ამ ხნის განმავლობაში ის იყო პოლიტიკასთან, ის არსად შორს არ ყოფილა, ის აფინანსებდა სხვადასხვა ძალადობრივ აქტებს, ფაქტებს, ის ჩვეულებრივ ძარცვავდა ქართველ ერს ეროვნული ბანკის დახმარებით და დღესაც ეროვნული ბანკი არის ყველაზე მთავარი წარმომშვები საქართველოში ფინანსური ძალადობისა. 51 მილიარდ ლარს რეცხავს დღეს ბიძინა ივანიშვილი ეროვნული ბანკის დახმარებით და ზუსტად ეს ის ხაზარაძეა, რომელმაც შექმნა თავისი ბანკი, სხვადასხვა ბანკების ყიდვის აქციების, კუპონების, გათეთრების, ობლიგაციების 1000 მახინაციების პერიოდში და დაიწყო ქართველი ერის ძარცვა და სახლების წართმევა. 2 800 000 ემიგრანტია, აქედან ნახევარი ხაზარაძის დამსახურებულია თუ გნებავთ და რო იცოდეთ რა, სინამდვილეში რა ხდება, იმიტომ სახლები და კარი აქვთ ქართველი ერისთვის გაყიდული, ეს პირდაპირი მტრობა ქართველი კაცის. ამაზე მეც ეხა ნუ რას გააკეთებს ქართული ოცნება, აი გულახდილად რომ მითხრათ შეგიძლიათ მითხრათ ნებისმიერმა რომ ქართველი კაცისთვის რა არის იმაზე დიდი ღალატი, როდესაც სახლს მის სამშობლოში წაართმევ და დატოვებ გარეთ, არაფერი. არანაირი კანონი ქართველ კაცს, ჩემო კარგებო, არ იცავს იმ უბედურებიდან, რომ აი მის წინააღმდეგ იქნას ესეთი გენოციდი გაკეთებული. საკანონმდებლო უწყებაში განიხილავენ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს, რომელიც საერთოდ ქართველი ერის ინტერესებს არ ემსახურება. არა იმიტომ, რომ იქ რაღაცა იდეებიზე მიდის ბრძოლა, არა, მაგას ცალკე აგიხსნით. თუ სადმე ვინმე ქვეყნის ძირგამომთხრელ საქმიანობას ეწევა, ამისთვის ცალკე კანონის მიღება არ არის საჭირო. ამისთვის სახელმწიფოს მიღებული აქვს კონსტიტუციაში გადაწყვეტილება, რომ შეიქმნას ისეთი ორგანიზმი, რომელსაც ქვია უშიშროება, უშიშროება ვალდებულია შეისწროს ნებისმიერი საეჭვო ადამიანის საქციელი და თუ შეატყობს მას ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებებს, სისხლის სამართლის კანონის მიხედვით ის ვალდებულია მოახდინოს მისი დაკავება პროკურატურასთან კოლაბორაციით და წარდგინება მასზე იმ ფაქტების და შემდეგ გასამართლება სასამართლოს მეშვეობით. ასე ხდება ნებისმიერ წესიერ ქვეყანაში და ამას კონსტიტუციით და ამას დამატებით უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოთი ბეჭედის დასმა, რომ მტერი უნდა იყოს დასჯილი, არ ჭირდება. ეს არის უბრალოდ თამაშის და დაძაბულების მექანიზმი. მეტი არაფერი არ არის და რა მექანიზმიც არის, მაგაზე ცოტა მოგვიანებით გელაპარაკებით. ეხლა რა მინდა რო გითხრათ რა. ხაზარაძე გაერთიანდა ამ ანადოლიძესთან, ჯერ ერთი 0%-იანი ანადოლიძე რა ავტორიტეტი უნდა ქონდეს ანადოლიძეს, საკუთარი მტყუნელიც კი ეტყობა არ მიცემს ხმას, რეალურად რო ვთქვათ რა. თავდაცვის სამინისტროს გამნადგურებული სულში ჩამფურთხებელი 2016 წელს სამხედროებმა, ეგრეთ წოდებულმა სამხედროებმა, ზონდერებმა რო შეათრიეს ეს ბავშვები საყარაულო შენობაში და რომ მოატყუეს, რომ ტანკებში ჩაგსვამთ და რო აწამეს ენით აღმოწერილი მეთოდით და მაშინ ხმა რო ამოვიღეთ ორმა ოფიცერმა, ერთი მე ვიყავი და მეორე ლევან კობაიძე, ის ბიჭიც აღიარებული ყავს აგერ საფრანგეთს პოლიტიკურ დევნილად, ხო? ანადოლიძესთან, ნუ ანუ რომ მივედით თავდაცვის სამინისტროში და ველაპარაკეთ, ეგრეთ წოდებული ფარი არის საკომუნიკაციო საშუალება, რითიც შეგვეძლო დავკავშირებოდით ადამიანს და მისმა მდივანმა ასე გვითხრა: ანადოლიძეო, თქვენ არ მიგიღებთო, მას ეს პრობლემები არ აინტერესებს და მერე ანადოლიძე ჩემ ნაცნობს და მეგობარს ტუსკაძეს მიგზავნიდა, ნუ მიგზავნიდა რა დაავარა, ოღონდ გაჩუმდა და მერე კიდე სხვები ნახა და ფულის მოცემა უნდოდა ჩემთვის, ოღონდ თემაში გავჩუმებულ. ამის დებილი დედა მოვტყან ამისი მე სიტყვები რა თქმა უნდა რა არის, იცით, მე არ მეყოფა, რა თქმა უნდა შევიგინები, აბა რას ვიზამ, აბა ხო არ დავლოცავ ამ ბოზიშვილებს. მტრები არიან საქართველოში და ახლა მე ამათ ლამაზ ლაპარაკს არ დავუწყებ. საქართველოში რო ვიყო, მე ფიზიკურად რო ვიყო საქართველოში და ქართულ ოცნებას ჩემზე არ გაეკეთებია პოლიტიკური თავდასხმა, არ მოეწყო, ეს იყო ტერორისტული აქტი, პირდაპირ გეტყვით, რომ არ მოეწყო ჩემზე, ანადოლიძე, თინა ხიდაშელი, უსუფაშვილი ვერანაირ არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებდა, იმიტომ რომ მე მათ ამის საშუალებას არ მივცემდი ფიზიკურად რა. მე ვიყავი ადამიანის სახე რეალობისა იმ ტრაგედიისა, რომელიც ამგენმა ჩემზე განახორციელეს და მე ჩემი რესურსით ჩვეულებრივ არ კაციშვილისგან არასდროს მე დაფინანსებული არ ყოფილვარ რა და ამაყი ვარ მაგიტო. აბა მოვიდეს და ნებისმიერმა მითხრას რა, მე შენ პოლიტიკური აქტივობისთვის შენ და შენ ორგანიზაციას ფული ჩაურიცხე და აი შენ ამაზე იყავი მიყრდნობილი და აი შენ ის კანონი იმიტოა საჭირო რომ შენი ორგანიზაცია ფულს იღებდა და არასდროს არავისგან არსად. რთულიდი მიმაჩნდა ვასრულებდი.. კაბინეტიდან გამომყავდა ეგვირთხები მინისტრთა კაბინეტებიდან და დედას უტყნავდი საჯაროდ. როგორიც იყო იზორია, როგორიც იყო უშიშროების მინისტრი, როგორიც იყო დელტაში ჩაბუდებული უბედურება და ძალიან ბევრი ესენი, კაცო, ახლა მე ზუსტად გეტყვით, 2-5 მაქვს წამოღებული ორგანიზაციის არქივი შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფი მქონდა, ხო? და სამოქალაქო უწყებით ვაკონტროლებდი ამ უწყებებს, სად მიდიოდა ეს ხარჯები, როგორი ხარჯებოდა ეს ხარჯები, მილიარდების ფული იფლანგებოდა ვითომდა ქვეყნის ბიუჯეტის იმაში, უსაფრთხოების დაცვაში. სინამდვილეში ხმარდებოდა ყველაფერი ამათ სახლებს, ამათ კარებს, ამათ მანქანებს, მერე დათვრებოდნენ, აყროლდებოდნენ, ბიჭო, ანძუვდებოდნენ სახელმწიფო მანქანებს, ლეწავდნენ მილიონებად ღირებულების და მიყავდათ მერე შეიარაღებათა ტექნიკის სარემონტო ბაზაში და არა მარტო იქ და ჩუმად არემონტებდნენ სახელმწიფოს ხარჯზე, აბა ვინმეს ეს არ გაეგო. მართლა ამ სახელმწიფოებრივი ცოდვების მატარებელი ტიპები, რომლებიც წოვდნენ ამ გასაცოდავებული ერის ბიუჯეტს, რაზე მაქვს ლაპარაკი და ახლა გამოდგება იქიდან ის რომელი, აი სად კი ნახიათ, ერთხელ გასცა ჩემ ბრალდებებს პასუხი თინა ხიდაშელმა, ასე თქვა ჩემზე, რომ მაგიო ავადმყოფი არისო, ხო, ბოზისგან იმი ჩემზე ავადმყოფის დაძახება არ მიკვირს, ნამდვილად არ მიკვირს, იმიტომ ქალი რო საკუთარ ქმარს უღალატებს და საყვარლებს აარჩევს ფალოსის სიგრძის სიდიდით, თინა ხიდაშელზე მაქვს ლაპარაკი, ხო? აი მათ შორის ერთ-ერთი აგლაძე იყო ხა. შეიძლება არ სიამოვნებს ამის თქმა, მაგრამ მე ყველა მიცის რა ეს ამბავი რა. შეკრებაზე ასე თავდაცვის მინისტრი რომ მოიწვევდა შეკრებას, ადგებოდა ეს რა ქვია აგლაძე და მინისტრის ტუალეტს გამოიყენებდა, ამოიღებდა ყლეს და ჩააფსამდა იქ. მაპატიეთ ამას რომ ამბობ, მაგრამ არც ერთ საჯარისო უწყებაში ასეთი სუბორდინაციის დარღვევა არ ხდება, რომ მინისტრის საპირფარეშოთი მესამე დონის და მეოთხე რანგის ოფიცერმა ისარგებლოს. წარმოუდგენელი ფაქტია ეს, მაგრამ ამას ეგონა, რომ ხიდაშელის მუტელში თუ დებდა თავის ყლეს, ყველაფრის უფლება ქონდა, გესმით? და ამას უყურებდა ოფიცერთა პირადი შემადგენლობა. ამას უყურებდა, ბოლოს იმხელა გაბედა ვაზიანის სამხედრო ბაზაზე კოლგოტკით გავიდა და ეს კაპანაძე ჩმორად რო ყავდა დაყენებული გენერალური შტაბის უფროსი, კოლგოტკაზე სამხედრო გორტექსი შემოაცვა, იმხელა უსინდისობა იკადრა. და ისე იყო გარყვნა აწეული და ჩაძაღლებული და შეიარაღებულ ძალებში სულში ისე ქონდა ყველაფერი ჩაფურთხებული სასროლეთებში, ეგრეთ წოდებულ პოლიგონებზე, კაპანაძეს და უშიშროების მინისტრის რომელიღაცა მოადგილეს ცხვარი ყავდა გადევნილი და ცხვარს აბალახებდა და იქედან შემოსავალი ბიზნესი ქონდათ გაკეთებული. და მისი შვილი ავღანეთში დაინვალიდებული ჯარისკაცების ეგრეთ წოდებულ პატრონად ყავდა ვითომ გაშვებული იმაში, რა ქვია, ამერიკაში მომვლელად, ბებისიტერად და რომ მიატოვა იქ ინვალიდები დაყარა და რო შეეკითხეს სად მიდიხარო ამ კაპანაძიშვილს, მოუბრუნდა და რა უთხრა, იცი, თქვენთვის ეხლა მე არ მცალია რიჰანას კონცერტზე მივდივარო. რიჰანას კონცერტზე გარბოდა ხალხო. აი ეს არის ის მტკივნეული რეალობა, რაშიდაც ჩვენ ცხოვრება გვიწევს და გადართაო ერთ არხზე, რა არხზე, პოლიტიკურ ტრიბუნაზე, გინდა მაესტრო იქნება, გინდა ის იქნება, უცებ აღმოაჩენ ამ მოღალატე კაბანაძეს, მოღალატე ჩაჩიბაიას, იქეთ გახედავ და ჩაჩიბაია ეს დედამოთხნული შვილი, ვიღაცა 2008 წლის ომის დროს ჩვენ რო რუსები გვბომბავდა, ეს დედამოთხნული გამორბოდა და სააკაშვილი იმას ვიღაცა ლადოია ჩაჩიბაიას, არა ქართველს, დედამოთხნულს კოჯორ ტაბახმელაში ერთლარად უფორმებდა მილიონებად ღირებულ მიწის ნაკვეთს და მერე ესეთი ხალხი კი სისხლის სამართლით ტრიბუნალზე კი არ გავიდნენ. არა, ტრიბუნალზე კი არ გავიდნენ, ჯერ პარლამენტში შეიყვანეს ქოცება, მერე იქ რო რაღაცა ვითომ რუსულ კანონზე პროტესტი გამოთქვა, ბიჭო, პარლამენტარი კაცია, თავისი აზრი გააჩნია. ღარიბაშვილმა მის კაბინეტში გადმოიყვანა ეგრეთ წოდებულ მრჩევლად. აი როგორი ადამიანები არის მარჯვენა და მარცხენა მხარეს. აი როგორი უბედურების წინაშე დგას ქართველი, სად არის ისი არჩევნის უფლება, სად არის არჩევნის უფლება, ვინ უნდა აირჩიოს? ქართულ ოცნებასა და ანადოლიძეს შორის უნდა გაკეთდეს არჩევანი, თუ თინა ხიდაშელს და დათო იაუსუფაშვილს შორის უნდა გაკეთდეს არჩევანი. ნებისმიერს ვეკითხები, აი მიპასუხოს, ვინც მიყურებს, ვისაც გააჩნია ელემენტარული ღირსება, ვისაც სინდისი გააჩნია, ვისაც გააჩნია იმის უნარი, რომ იბრძოლოს საკუთარი საზოგადოებისთვის, სად არის ის ხალხი, აი ვეკითხები მე, სად არის ჩვენი კონსტიტუციით მონიჭებული უფლება არჩევნისა? რამოდენიმე ჯგუფი ვიცოდი მე, რომელსაც სურდა პოლიტიკური პარტიის რეგისტრაცია, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას მათი რეაქციები არ მოწონდა და ვერ იყიდიდა ამ ხალხს, არ მისცეს რეგისტრაციის უფლება. მოტივი როგორია? მოტივს მთავარი აზრი არა აქვს. მთავარია პოლიტიკური გადაწყვეტილება, ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება სად ხდება მაგის მიღება? ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება ხდება ზუსტად ბიძინა ივანიშვილის უშიშროებაში. ვინ ზის იმ უშიშროებაში? იმ უშიშროებაში ზის ბიძინა ივანიშვილის პლასტიკური ბარათების მბეჭდავი ვიღაცა ნაძირალა. ვსიო, მეტი არავინ. ტაქტიკურად ისინი კი ვერ ერკვევიან, ვინ რა როგორ რა მეთოდით მოქმედებს. ამისთვის, აი ძალიან რო იცოდეთ რა დეტალურად რა ხდება ეხლა. ამას წინათ დამიკავშირდა ამერიკიდან გოჩა ვეტრიაკოვი, საზღვაო ძალების დაზვერვის სამსახურის უფროსი იყო ეს ადამიანი, იყო საზღვაო ძალების სარდალი, საქართველოს საზღვაო ძალების სარდალი, მერე ახლა სააკაშვილთან მიმართებაში პრობლემები იყო, რა თქმა უნდა, და იძულებული გახდა წასულიყო ამერიკაში და მოეთხოვა პოლიტიკური თავშესაფარი და იქ მიიღო პოლიტიკური თავშესაფარი. სხვათა შორის ბედის ირონია რა არის, ახლა დააკვირდით როგორი ორმაგი სტანდარტების მონაწილეები არიან ეს ქართული ოცნება და მისი გნიდა საზოგადოება რა. აი რა როგორი რაღაცა მოხდა, იცით? ქართულ ოცნებას გოჩა ვეტრიაკოვი შეყვანილი ყავდა პოლიტიკური დევნილების სიაში, მაგრამ როდესაც გოჩა ვეტრიაკოვმა დაუწყო ქართულ ოცნებას კრიტიკა, დაუწყებდა ის ადამიანი განათლებული ჩამოყალიბებული პატრიოტი კაცია. ეგრევე წაართვეს საქართველოს მოქალაქეობა. ჯერ მე არ ვიცი, ესე თან ვინ წაართვა ეს? წაართვა ვიღაცა ალექსანდრე ბატიაშვილმა. მე ზუსტად ვიცი ეგ ამბავი. ზუსტად ვიცი ეს ამბავი, ეს ალექსანდრე ბატიაშვილი არის ტიპი, ალასანიას პარტიის ამონარწყევში გამოზრდილი ტიპი, რომელიც ჯერ ნაცი იყო, მერე გახდა ალასანიისტი, ის ხო ალასანია ნახევრად ნაცი იყო. უფრო თავისი რაღაცა საჭრელი აპარატივით ქონდა ფულივით ეს პარტია შეყრილი გაფუჭებული მეგრელების, სრული ამ სეპარატისტების, დედამოტყნულების, აი დღეს რო ქართულ ენას აგინებენ, აი ესეთი ტიპები უჯდა იქ პარტიაში. ხო და ესეც ეს ბატიაშვილიც აი ამ გამოზრდილი ოყნა იყო და მერე კობა კობალაძემ, რომელიც არის გერეუს ჩვეულებრივი ნაბოზვარი, რომ ჯერ ერთი, აი ხალხი დაიკარგება ამ ლაბირინთში, მაგრამ იძულებული ვარ რო ვთქვა რა, რიაზანში აქვს ერთი წელი დამთავრებული სამხედრო აკადემია. რიაზანის სამხედრო აკადემია, ყველამ რო იცოდეს, არის ხუთწლიანი სამხედრო სასწავლებელი. ამ კობალაძემ დაამთავრა თურმე ერთ წელიწადში რო შეხედო იმას, გეგონება მილიონერი გახდა ქართული ოცნების ხელისუფლების დროს და ვეტერანთა დეპარტამენტს ხელმძღვანელობს ეხლა ეს გნიდა. და ელემენტარული რიაზანში სამხედრო აკადემია რო დაამთავრო, გასუქებული ღორრივით არ უნდა იყო როგორც თვითონ არის. კანში აღარ ტევია ეს დედა ათლებული, არც მაშინ არ იყო კანში. ვერც მაგნაირი ცოდნით და ვერც მაგნაირი წონით რიაზანის სამხედრო აკადემიას ვერ ამთავრებენ. ესა სიცრუე. მაგრამ ვიღაცას აწყობდა რა, ეგრეთ წოდებული გენერალი საქართველოში, ხო და გაუმაზა იქ აკადემიის დიპლომი და გამოუშვა რუსებს მაგი არ ეშლებათ კაცო, კგბ-ს და სერიოზული სკოლა აქ და ჩამოთხარეს აქ ეს კობალაძე და შემოუშვეს თემაში და აბრუნებენ მის მერე კაციშვილს მაგასთან არასდროს პრეტენზია არ ქონია, სხვას ესროდნენ ტყვიებს სააკაშვილის დროს, სხვას იჭერდნენ და ერთადერთი კაცია სააკაშვილის მიერ გამართლებული და სააკაშვილის პროკურატურის მიერ გამართლებული და სააკაშვილის პროკურატურა, მე ახლავე მინდა რო გითხრათ, გამამტყუნებელი განაჩენებით თვით საბჭოთა კავშირის პროკურატურასაც კი უსწრებდა. აი ისეთი რო შეხედოთ ამ ანალიტიკას გაოცდებით. იმგენმა მანდამაინც კობა კობალაძე გაამართლეს, იმიტომ რომ იყო ამის გადაწყვეტილება მიღებული, რომ ეს ღორი უნდა ყოფილიყო ყოველთვის იდეალურ მდგომარეობაში. დაჯდა ქართულ ოცნებაში და ბატიაშვილი გადმოიყვანა, ეს მისი სიტყვებია, ჩემთან აქვს თვითონ კაცო მონაღოლი. გადმოიყვანა ალასანიას პარტიიდან, შეაგდო ჯერ თავდაცვის სამინისტროში, დააქცევია იქ ქვეყანა და მერე გაუშვა უშიშროების სამინისტროში და ვისაც აქვს ძალა და პოტენციალი იმისი, რომ ქართულ ოცნებას დაუპირისპირდეს, ვისაც აქვს გამოცდილება, ვისაც აქვს ცოდნა და ვისაც აქვს კულტურა, ყველას აჩერებს და ყველას უქმნის პრობლემებს. მე მინდა რომ ყველამ თითოეულმა თქვენგან აი ეს იცოდეთ და გქონდეთ ამაზე სრული წარმოდგენა ნებისმიერ თქვენგანს და ზუსტად განსაზღვროთ თუ რას დაახლოებით რასთანა გვაქვს ჩვენ საქმე. ჩვენ საქმე გვაქვს ორგანიზირებულ მოღალატეობრივ რუსეთის სპეცსამსახურის მიერ შექმნილ ადამიანებთან. აი ეს არის სიმართლე. ახლა თქვენ გინდა მოისმინეთ ბიძია ეს, გინდა არ მოისმინოთ ბიძია, რაც გინდათ იმას შეხედეთ. არავინ, ყველას თავი აქვს იქ. არანაირი პროამერიკული, პროინგლისური, პროევროპული, პროგერმანული შეხედეთ ჯერ ანადოლიძეს რო შეეკითხვა ამერიკაში აქ დამთავრებული სასწავლებლები და ღირსების ადამიანია და ჰაი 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 ინგლისურად ჩლიპინებს. ჩვეულებრივ რუსებზე მომუშავე ბოზანდარა ამის დედა შევეცი. ოფიციალური ფაქტია საქართველოს წინააღმდეგ მუშაობისა. ოფიციალურად მუშაობდა საქართველოს შეიარაღებული ძალების წინააღმდეგ. ეს არის ოფიციალური ფაქტი. ოფიციალური ეს იცოდნენ ყველგან. რას ემსახურება ეხლა ეს ლაივი? აგერ წერს ბატონი ჯამბული. ჩავწვდეთ აზრს. რას ემსახურება, იცი ბატონო ჯამბულ იმას, რომ დავარქვა ყველას თავისი სახელი. შენ შეიძლება არ გსიამოვნებს. შენ შეიძლება გული გტკივა, შენ შეიძლება ანადოლიძის მხარდამჭერი ხარ, შეიძლება ივანიშვილის მხარდამჭერი ხარ, შეიძლება ქართული ოცნების 300 ლარიანი ბოზი ხარ პირდაპირ გეტყვი. ძალიან ბევრს გამოყრიან შენნაირს და წერენ ესეთ ნარატიულ მოქმედებებს, რომ რას ემსახურება ეხლა სიმართლის თქმა. რა შეიძლება ემსახურებოდეს ბატონო ჯამბულ სიმართლის თქმა? სიმართლის თქმა ემსახურება სიმართლის თქმას. და სიმართლე ვერავის ვერ მოერგება ჯამბულ ბატონო. სიმართლეს უნდა მოერგონ აქეთ. ახლა ჩვენ რა ხდება, იცი? ჩვენ სერიოზული პრობლემები გვაქვს ჩვენი მდუმარებით, ჩვენ მივიღეთ ძალიან მძიმე ფაქტები, იმიტომ სეპარატიზმმა საქართველოში სერიოზულად მოიკიდა ფეხი. აგერ ეხლა ამას წინათაც დავდევი, ვიღაცა ღვინჯილია, ვიღაცა ედემიზორია, ვიღაცა ეს პროჭიაშვილები ყველა, აი რა იცის სახელმწიფოს სათავეში რომ მოხვდებიან ისეთი ადამიანები, ვინც ქვეყნის უსაფრთხოებას ანგრევენ, ეს ბატიაშვილები, კობალაძეები, ანადოლიძეები და არ დაგავიწყდეთ, რომ კობა კობალაძე თინა ხიდაშელის პარტიის დაცვის სამსახურის უფროსიც კი იყო ერთი პერიოდი. ეს თქვენ არ დაგავიწყდეთ კარგად რა. გასაგებიაო პატივცემულო, თუ გასაგებია მაგას რა ჯობია. ხო და რა მინდა იცი რო გითხრათ, მოიკიდა ფეხი სეპარატისტულმა მოქმედებებმა, განსაკუთრებით ეს ყველაფერი დაწყებულია სამეგრელოდან, მონახეს ეს ადამიანები, ეს ედემი ზორია მაგალითად, რომელიც არის ლევანი ზორიას ნათესავი, იქ ჯუმბერი ზორია ყავს კიდე და მიზანმიმართულად აყენებენ შეურაცხყოფას ქართულ ენას და ამას აკეთებენ ამას ყველაფერს მეგრული ენის შირმის რაღაცა სიყვარულით, კუთხობრივი სიყვარულით. ჯერ ერთი მე ამ თემაზე ახლა არ გავაგრძელებ ბლოგს, მაგრამ ისეთ ეპიზოდებს უყურებ, რომ აი მაგალითად რა ხდება რა? აჩერებს პატრულის თანამშრომელი სამეგრელოში ერთ-ერთ სუბიექტს და აჯარიმებს ტელეფონის გამოყენების გულისთვის და ეს ეუბნება, რომ ჩქიმ მარგალუნურზე ამიხსენიო, ჩქიმ მარგალუნურზე ამიხსენიო. აი მიზანმიმართულად აკეთებს რა, ჩვეულებრივ ღვინჯილიას პარტიის წევრია, რომელიც ითხოვს საქართველოს გამოყოფას, სამეგრელოს დამოუკიდებლობის აღდგენას და რაღაცა კოლხურ კულტურაზე ლაპარაკობს, ვითომ ქართველმა ერმა არ იცოდეს ეს. და ეს თან სვანების იმასაც აკეთებენ იქეთ პროვოცირებას სვანების, რომელიც თქვენ ვერ მანახებთ მე სვან კაცს, რომელიც გამოდიოდეს და ლაპარაკობდეს, რომ არსებობს სადმე სვანეთი საქართველოს გარეშე ან სვანს საერთოდ ქართველს არ უძახოდეს და ესენი უძახიან, მეგრელი არის მეგრელიო და ქართველი არის ქართველიო. აი ნახე რა მძიმე შემთხვევა არის და რა მძიმე შემთხვევასთან გვაქვს ჩვენ ადგილი. ხო, აი და ახლა რა ხდება? მთავარი სიუჟეტი რა არის, იცით? ეს სუბიექტი ეუბნება მე მარგალურზე ამიხსენიო. კარგი, ეს პროვოკატორია და მამაძაღლია და ღორიშვილია, მაგრამ იქეთ რა შვება ის პატრულ ინსპექტორი მეგრულად უხსნის რა გააფუჭა, რა დაარღვია და რამდენი ჯარიმა მისცა. აი ეს უკვე არის სერიოზული პრობლემა რა. განა იმიტომ კი არა რომ შეიძლება ეს რაღაცა სპონტანური შემთხვევა იყოს და გასაგებად რა ესა ქართული ენის განადგურება და ამის გადაცემა ხდება სიხშირეებით, თუნდაც ნებისმიერი სოციალური ქსელით და ზუსტად ამას ვამბობ, რომ სახელმწიფოში არ არსებობს ენის დაცვის ინსტიტუტი არ არსებობს მოსპეს. ვერსად და არა მარტო ამ დონეზე, იქ მინისტრი, პრემიერ-მინისტრი ოფიციალურად იყენებს ინგლისურ სიტყვებს, ლუზერები და ვინერები თითქოს ქართულ ენაში არ არსებობდეს გამარჯვებულების და დამარცხებულების შესატყვისი სიტყვები, ხო? აი ეს წახალისებულია ხელისუფლებიდან წახალისებული ღალატია ეს ყველაფერი, ხალხო. და ახლა თქვენ რა უნდა გიკვირდით, ვინ მოვა ამ არჩევნების მერე უკეთესი? საერთოდ. არ კეთდება დღეს საქართველოში ის სიტუაცია, რომ არჩევნებამდე, მშვიდ არჩევნებამდე მივიდეს ყველაფერი. არ არის მარტო არჩევნები, მიხვიდე ხის ყუთთან და რაღაცა მონახაზი ჩააგდო. ეს არის შეგნებული განხორციელებული აქტი. ამას უნდა ქონდეს გააზრება. საზოგადოებას უნდა ქონდეს გააზრება რა სადამდე მიდის, როგორ მიდის. გარემო უნდა იყოს თავისუფალი. თუ ვინმეს გააჩნია იმის ამბიცია, მოვიდეს ხელისუფლებაში, მართოს სისტემა, ქონდეს საზოგადოებასთან პირდაპირი კომუნიკაცია და ამის შედეგად იყოს არჩეული, მას უნდა ქონდეს ამის საშუალება. ვის აქვს ამის საშუალება დღეს? მე არასოდეს არ მქონია პოლიტიკური ამბიციები, მაგრამ იმ ადამიანებს, ვინც არიან, აი მაგალითად ძალიან ძალიან მარტივ შედარებას ვიტყვი. გეტყვით ბატონო ირაკლი, რაში ვხედავ გამოსავალს, კომენტარი დაიწერა. მაგრამ დავასრულებ ჯერ, რომ მერე აზრი არ ამებნეს და ბოლოს გიპასუხებთ ამ ყველაფერს. ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას შეიძლება არ მოსწონს რა. მაგრამ აი კონკრეტული შემთხვევაა, რომ ქართულ ოცნებას ყავდა პოლიტიკური პატიმარი. ყავდა გიორგი ჭელიძე, იყო ოფიციალური პოლიტიკური პატიმარი, რომელიც იქნა დაჭერილი შეკვეთით. ყველანაირი ბრალის გარეშე, ბატონო ირაკლი, აი არის კაცი, ძალიან მარტივად გეტყვით, რომ იყოს თქვენთვის გასაგები, მე სამხედრო ვარ და ამ ამბავში ძალიან კარგად ვერკვევი. ადამიანს ჩაუდვეს ტყვიები, ავტომატის ტყვიები და უთხრეს, რომ შენ გაქვს სახლში საბრძოლო მასალა და ამის გულისთვის გიჭერთ. კარგი, ნუ ვისაც რასაც უნდა ხო ჩაუდებენ და პრობლემა არ არის რა. მაგრამ მერე აღმოჩნდა, რომ ის ტყვიები იყიდება მაღაზიაში, ჩვეულებრივ მაღაზიაში, სამონადირეო მაღაზიაში. გაკეთდა ამაზე ამ ბიჭის მიერ, მიემართა სამხარაულის ექსპერტიზას, მიემართა წერილი თავდაცვის სამინისტროს და აღმოჩნდა ზუსტად ის ტყვიები, რისი გულისთვისაც დაიჭირეს და 3 წელიწად ნახევარი ამყოფეს კაცი ჯუღმულში, იყიდება ლეგალურად მაღაზიაში. ნებართვა აქვს გაცემული თავდაცვის სამინისტროს, ნებართვა აქვს გაცემული სხვადასხვა უწყებებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და ასე შემდეგ და არანაირ რეაგირებას პროკურატურა არ აკეთებს. იმ კრიმინალ პროკურორს, იმ კრიმინალ დედაატირებულ მოსამართლეს არ სჯის და ადამიანს შეახმეს ასე 3 წელიწად ნახევარი ციხეში, ვითომ ეს ყოფილიყო ჩვეულებრივი მოვლენა. რატო? იმიტომ რომ ამ ადამიანს ჰქონდა განსაზღვრული, რომ გაეკეთებია პოლიტიკური პარტია და ამ პოლიტიკური პარტიით მიეღო ახალგაზრდა ბიჭია. ახალგაზრდა ბიჭია. 20-25 ათასი ხელმოწერა აქვს საქართველოს მოქალაქის და ეს გარკვეული ძალა იქნებოდა, ხო? მაგრამ არა, მაგას არა აქვს იმის უფლება, რომ გადაწყვეტილება მიიღოს და მონაწილეობა მიიღოს და ეს კატასტროფა იქნებოდა ქართული ოცნებისთვის, ხმების წართმევა იქნება. ისედაც ხალხი ჯერ არჩევნებზე არ მიდის. და მერე მეორე პრობლემა რაში იქნებოდა, იცი? პრობლემა იქნებოდა იმაში, ზუსტად იმაში იქნებოდა პრობლემა, რომ ის ვინც მივიდოდა ქართული ოცნების ეგრეთ წოდებულ კონგლომერატს, როგორც იყო იაგო და არის იაგო ხვიჩია, ანა დოლიძე, აი თუნდაც ხაზარაძე, აი ამ ტიპებს დაჩრდილავდა რა ესეთი უბრალო ბიჭები და უბრალო ადამიანები იმიტომ სერიოზული ორგანიზაცია აქვთ. იმიტომ რომ ასეთ ადამიანებს არასდროს არავინ არსად არ აშუქებს და სიმართლეს ამ ადამიანების ენიდან საზოგადოებრივ სიმართლეს ვიღაცისთვის მისაღებს, ხო, მასაში თქვენ ვერ გაიგონებთ, თქვენ გაიგონებთ მარტო ბიძინა ივანიშვილის ბატალიას ხაზარაძესთან, თქვენ გაიგონებთ უსუფაშვილის ბატალიას ვიღაცა აი ამ ტიპებთან და იქ სიმართლე და საზოგადოება საერთოდ იკარგება. ამიტომ გამომდინარე აქედან მე კიდე ერთხელ ვიტყვი და ამას გულახდილად გავიმეორებ, ჩვენ შევეჯახეთ სხვა რეალიას, ვითომ ამათ ქართველი ხალხი უყვართ, ქართველი ხალხისთვის იბრძვიან და ასე შემდეგ და რეალობაში ჩვენ მივიღეთ, იცით როგორი მომენტი მივიღეთ, ვითომ ამინისტია გამოუშვეს, რომ ამდენი პატიმარი რო ყავთ ახლა დაჭერილი, გამოუშვან და მერე იმგენმა ხმები მიუტანონ ქართულ ოცნებას და მანდამაინც წინასაარჩევნოდ ხდება ეს. ჯერ მარტო არ უნდა დაფიქრდე ადამიანი, პატიმრის ოჯახის წევრი ხარ, თვითონ პატიმარი ხარ თუ ხო უნდა დაფიქრდე, რომ ამას შენი გულისთვის არ აკეთებს. ამას აკეთებს იმიტომ, რომ ხვალდაზე ეგ მერე რო ჩახედავს ამ თავის ლისტს, ვინ ყავს ქვეყანაში ნასამართლები და ვინ არა, მოგადგეს და კიდევ ერთხელ დაგიჭიროს და შენ ხორცზე კიდე თავისი პოლიტიკა გააკეთოს. როგორ შეიძლება ასეთი სისასიზღრის, რა ვიცი რა. ახლა ნახეთ, არ მომწონს ამჟამად თქვენი საუბარი. ხალხნო ყველა არჩევნებისკენ. ნინო თოდუა იძახის ამას. არა, ქალბატონო ნინო. მე ვაცხადებ, რომ ყველამ უნდა განვახორციელოთ ბოიკოტიზირება ჩვენი აი ეგრეთ წოდებული ყალბი საარჩევნო გარემოსი. ჩვენ ყველამ უნდა მოახდინოთ ამის Vous besoin de stylo? Oui, juste un instant. ერთი წუთით ბოდიშს ვიხდი. Noir, ça va? Ouais, nickel, impeccable. ჩვენ უნდა მოახდინოთ ამ ყველაფრის ბოიკოტირება და Merci beaucoup. Merci, au revoir. Bonne journée. პასტა ვათხოვე, პასტა მთხოვა. ჩვენ უნდა მოახდინოთ ჩვენ ამ ყველაფრის ბოიკოტირება და არ უნდა გავხდეთ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ჩვენ რიგითი გამოსაყენებელი ობიექტები რა. ვიღაც ახლა ნინო თოდუას მოსწონს ეს, არ მოსწონს ეს. არა ძმაო, არ უნდა წახვიდეთ არჩევნებზე, არ უნდა ანუ არა გულისხმობ რას, იცი, უნდა მიხვიდეთ და თქვენი ბიულეტენი გადახიოთ, დატოოთ ეს დედამოტყნულები, უნდა დატოოთ ეს დედამოტყნულები იმ არჩევნის, იმ დილემის, იმ უბედურების პირობებში, რამ პირობებშიც იმყოფებიან. რას ქვია, არ უთქვამს, არ წახვი, რას ქვია, მე ვამბობ, რომ უნდა მიხვიდეთ და თქვენი ბიულეტენი უნდა აიღოთ და დახიოთ. 2,800,000 კაცს აკრძალული აქვს საქართველოში არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ემიგრანტს. უამრავ ადამიანზე ხდება ზეწოლა, უამრავ ადამიანზე ხდება მიკერძოება და მithვისება. აი სწორს ამბობს ეს, არ არსებობს თავისუფალი არჩევანი. და არც არსებობდა ძლიერი პოლიტიკური ძალა და დიდი დაფინანსებაა საჭირო ჩვეულებრივ ადამიანებს რომ არ გვაქვს. აი ზუსტად რა, ერთმანეთის მონებად არ უნდა გვაქციონ ზუსტად. მე ამაზე მაგ ლაპარაკი, ჩემო კარგო. არ ვიცი, დიმიტრიონიკს აწერია ამ ადამიანს ერთადერთი სწორი აზრი ახლა დღეს რაც დავინახე ამ კაცმა თქვა. როგორ შეიძლება რომ გახდე, როგორ შეიძლება ჯერ ერთი ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის გულისთვის ერთმანეთს აგინოთ ხალხო. ან ანადოლიძისთვის და უსუფაშვილის გულისთვის ერთმანეთს აგინოთ ხალხო. როგორ შეიძლება ამათი ბოიკოტი უნდა იყოს ბოლომდე, ბოიკოტი უნდა იყოს. ან მიდით არჩევნებზე და დააწერეთ თქვენი სასურველი, გადახაზეთ ყველა და დააწერეთ თქვენი სასურველი გამოხატულება, თქვენი გული, რასაც გაძლევთ. როგორ შეიძლება რომ ამათი მსხვერპლად იქცეთ, თქვენი ხმებით თქვენვე რო გაგაუბედურონ ეგრე როგორ შეიძლება? მაგრამ მართლა მაინტერესებს რომ არ მიხვიდი არჩევნებზე ხომ დაიწერენ თვითონ მაგ ხმებს. ირაკლი ბატონო, მე გითხარით არჩევნებზე არ მისვლა ესეთი პირდაპირ ქარაგმული გაგებით კი არა, უნდა მიხვიდე, შენი ბიულეტენი აიღო, გადახაზო ყველა, დააწერო ზედ რაც გინდა, თუ გინდა არაფერი არ და უნდა გააფუჭო, რომ შენ არ მისცე სხვას იმის უფლება გამოიყენოს შენი ხმა. ეგ უნდა გააკეთო. აბა ვის უნდა მისცე ხმა, ვინ არის, ვინ გეგულება? ვინ არის კონსერვატორი? ირმა ინაშვილია კონსერვატორი და დავით არხანმოურავი ბიჭო. მაგი დაიცავს შენი ღირსებას და შენ იმას და რო დაჭირდა თინახი და შენ ის უკანალი გალოკა. ამ ირმა ინაშვილმა და ამ თარხანმოურავმა. ამერიკის შეერთებული შტატების იმიდან საელჩოსგან ფული აიღეს 80,000 ამერიკული დოლარი იმის გულისთვის ძალიან მარტივად, რომ ის აიღოთ, რა ქვია, ინფორმაცია გაყიდეს რუსებთან მიმართებაში. აი ეს არის რეალობა. გაყიდეს ეს ინფორმაცია და მერე ადგნენ და დაახვევიეს. უნდოდათ რომ ვიქნებითო თქვენი ჩათლახები და ბოზებიო, ოღონდ გვიკადრეთო და ფული გვაძლიეთო და იმგენმა გამოიყენეს რაღაცა დონის ინფორმაცია აიღეს ამგენიდან და მერე დაახვევიეს. აი ეს იყო რეალობა რა. ხო და როგორ გინდა ეხლა, როგორ გინდა რომ ამ ხალხთან მქონდეს რაიმე კავშირი და ურთიერთო? რას უცდები ვერ გავიგე რა. არა, რას უცდები ვერ გავიგე. მე მაქვს ჩემი შეხედულებები ამ ყველაფერზე და პროსტო ვსვამ მე ამ შეკითხვებს და მაინტერესებს მე ამ შეკითხვებზე პასუხი. ხატებზე რო საკუთარი თავი გამოხატეს სამებაში, თარხანმოურავი და ირმა ინაშვილი არ იყო? აბა ვინ იყო? ხატებზე, წმინდა ხატებზე რო გამოხატეს თავიანთი თავები. აქეთ ესენი, იქეთ ისინი და საბოლოო ჯამში ჩვენ რას ვღებულობთ? ქართველი ერი და ქართველი ხალხი რას ვღებულობთ? ჩვენ ვრჩებით მოტყუებულები. გამოსავალი არის ის სრული ბოიკოტი აი ამგენის დადგმულ კონცერტს. ქართველ ერს არა აქვს ძალა. ქართველი ერი გაფანტულია. ქართველი ერმა თავისი ბედი არ უნდა ვერ გადაწყვეტს არჩევნებით. ესაა დიდი სიცრუე. ამას სჭირდება მასობრივი გამოსვლა ქვეყანაში და ამას სჭირდება სოციალურ მოტივებზე სერიოზული რევოლუცია. და სანამ ეს არ მოხდება, მანამდე არაფერი არ იქნება. აი ესაა სიმართლე. აი ახლა წერს აგერ ბატონი, კონსერვატორიზმი იყო საქართველოში და ბოლო 30 წელი ლიბერალიზმმა, რაც საქართველო უკან წაწია. აი მე ერთ ნაწილში დაგეთანხმები დიმა შენ მაგისი, მაგრამ მეორე ნაწილში ვერ დაგეთანხმები. საქართველოში არ არსებობს კლასიკური გაგებით ლიბერალიზმი. ეს არაა ლიბერალიზმი საქართველოში რაც არის, ეს არის ძალა, რომელიც აფილირდება ლიბერალური ქოლგის ქვეშ იმისთვის, რომ იშოვოს ფული. მათ არა აქვთ იდეა, არც ლიბერალური, არც კონსერვატიული იდეა საქართველოში მოკვდა. მოკვდა იმიტომ, რომ მორგოშია რო იქნება, ბიჭო, იმის წარმომადგენელი, კონსერვატიული იდეის წარმომადგენელი, კაცი, რომელიც ძვიად გამსახურდიას აგინებს, მისი ეგრეთ წოდებული მოდგმა, რომელიც ფეხი დგება ქართულ დროშაზე, ხო რა ვიცი ახლა. ამდენს მარტო დარჩენილი აქვთ ვიღაცა ფილიპე მახარაძის შთამომავლები რო დაიწყებენ იმას პატრიოტიზმზე ლაპარაკს, იქ დასრულებულია კონსერვატიზმის იდეა. აი ეს არის რა. სტალინის ხატი რო ხო, სტალინის ხატთან დაკავშირებით მე რა ვიცი ახლა გულახდილად გეტყვით, რომ აქეთა და იქეთა მხარეს მუშაობს ორი ბოროტი ელემენტი რა. აქეთ ირმა ინაშვილი და მისი ძალა და იქეთ ბოკერიზმი და მისი ცოლი და მისი პატარა გველის სისინები და რა იმათთვის სტალინის გინება. ვის რა უნდა უქნა სტალინმა ამდენი წელიწადია კაცი მკვდარია. სტალინი რა შუაშია, აი გულახდილად გეტყვით, მაგრამ აი რაღაცა ხო უნდა მარკერით ხო უნდა გაანათონ. აი რაღაცაზე ხო უნდა თქვან, რომ აი ეს ის არ იყო ეს რა. კარგი რა, სტალინი მაგის დედავადირე, მე კი არავის არ ვიცავ, მაგრამ ჩამოდით აგერ საფრანგეთში და ნახავთ პარიზში სტალინგრადის სახელობის მეტროს. ლიონში მეორე ქუჩა სტალინგრადის სახელობისაა. ყველა ქალაქში სტალინგრადის ქუჩა არსებობს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღა მე რისი თქმა მინდა, იცი? ისტორიად თუ აქცევ რაღაცა თემას და ისტორიული შეხედულება გექნება, ეს სხვა არის, მაგრამ ყოველდღიურ დღიურ ცხოვრებაში წარსულის გამოყენება ეს არის მარაზმი. და მასე თუ მიუდგებით იდეური გაგებით სტალინი ესე წავიდა მიწაში, დახეული ბატინკის მეტი არაფერი არ წაუღია და ეგენი დახეული ბატინკით მოვიდნენ და დღეს ვერ დათვლი მსოფლიოს ნებისმიერ წარმატებულ ქალაქებში, რომელს ვის რამდენი ვილა აქვს ნაყიდი, ეგ არის რეალობა. აქედან გამოდი. აქედან აითვალე საზოგადოებას ვინ პარავს. აქედან ვილაპარაკოთ ჩვენ ამ ყველაფერზე რა. აგერ წერს, აქ კონსერვატორიზმი უფრო მონარქიასთან იყო დაკავშირებული, მეფე თუ ეყოლებოდა საქართველოს, მაშინ დაბრუნდებოდა კონსერვატორიზმი. რა ვიცი, ჩემო კარგო, მაგ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ქართველებმა ვინ უნდა ყოლოდა საქართველოს მეფე, ის გამოყლევებული ვიღაცა ესპანეთში რო არის? ის შორენა ბეგაშვილს რო ტყნავდა და მერე საპატრიარქომ რო ცოლი მოუყვანა და ეგი უნდა ყოფილიყო ბიჭო საქართველოს მეფე? ჩვენ კი, ჩვენი ისტორიის მანძილზე ბევრი უბედური მეფე გვყოლია და ბევრი არაფრის მომტანი, მაგრამ რაღა მანდა მაინც ამ დროს უნდა მოვიყვანოთ კიდე ერთი უმაქნისი და დაგვაჯვას თავზე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ხო უნდა ამას ფიქრი და შეხედულება. ამას საპატრიარქო უყურებდა თავისი გამორჩენის მიზნით, კიდე სხვები უყურებდნენ სხვანაირი მიზნით და ეს ასე არ ხდება რა. არავინ არ წავა და საქართველოში ღირსეულ კაცს არც მეფის და არც პრეზიდენტის და არც იმის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე არ მოიყვანს. ესენი არიან ყველა წინასწარ შერჩეული მოღალე ტეტოჯინები, რომელსაც მართავს ბიძინა ივანიშვილი. ვსიო. და ის ეგრეთ წოდებული მეფე, ჩემო ჯიგარო, შენ რო ამბობ, რომელიც უნდა მოყვანილიყო და მოქცეულიყო კონსერვატორიული იდეა იმის ქვეშ, ხო? სააკაშვილის მხარდამჭერია ეგერ გადაბმული. რა ახლა რა უნდა გითხრა აქედან რა? ხო, აი ეს არის, ამის თქმა მინდა მე. აი ესე არის რა. ისე ერთის მხრივ სიმართლე უნდა ითქვას, რომ არასოდეს საქართველოში ასეთი ნათელი არ ყოფილა არჩევნის გაკეთების უფლება და საშუალება. არა, თითქმის ყველა ხედავს ამას, რომ არ არსებობს არანაირი არჩევანი, ეს არის ფაქტი. და ასეთი დაჯგუფება, ანადოლიძეები, აგერ ხაზარაძეები, აგერ ივანიშვილები, აგერ მისი მოდგმა,. არასოდეს ასე გაერთიანებული, წარმოდგენილი პალიტრა საქართველოში პოლიტიკური არ ყოფილა. ეს არის რეალობა. ახლა თქვენ გადაწყვიტეთ თქვენ თვითონ რა გვინდა რა. ამათმა ყველაფერი წაიღეს ქოცებმა, ყველაფრის პრივატიზაცია უნდათ. სპორტსმენი იქნება, ქოცი უნდა იყოს, თუ მანდა მაინც გინდა რომ წარმატებული იყოს, მომღერალი თუ არის ქოცი უნდა იყოს წარმატებული თუ გინდა, ფეხბურთელი თუ არის ქოცების დამსახურებაა, კაცო, ბურთი როგორ ავს მოიტანს. და 1000 სიმახინჯე კიდე რა ვიცი რა. გულსატკენია ყველაფერი რა. ყველაფერს როგორ შეიძლება ბიჭო გამოედევნო ყველაფერს როგორ შეიძლება რომ მისცე ასე პოლიტიზირებული სახე. ახლა რო შეეკითხო ახლა ამათ ხო წარმატებული სპორტსმენები ყავთ, წარმატებული მუსიკოსები ყავთ, წარმატებული მომღერლები ყავთ, ვინ არა ყავთ წარმატებული, ხო? ელისო ბოლქვაძეს რო შეეკითხო, რომელი ჯობია ბეთჰოვენი თუ ბერას ეგრეთ წოდებული კომპოზიციები, გეტყვის რომ ბერას კომპოზიციები ჯობია. აი მეტი კი არაფერი არ არის ეს მონობა. მონობა არის ჩვეულებრივ ეს, როდესაც ადამიანი რეალობას ივიწყებს და ხდება სისტემის ნაწილი, აი ჩვეულებრივი მონა და რომელიც შემსრულებელი ხდება იმ რეჟიმის ეგრეთ წოდებული მესიჯ ბოქსების, რომელსაც იმ უშიშროებაში ის ბატიაშვილი და სხვადასხვა ნაძირალა წერს რა, ეს არის და ეს არის. ელემენტარული ქართული ხმის გაყიდვა იკრძალება საქართველოში და კლავენ საქართველოში ქართულ კულტურას. აბსოლუტურად გეთანხმები. საქართველოში მალე ჩემო ძმაო, ქართველი კაცი აღარ დარჩება. და მაგრამ პრობლემა აღარ იქნება. აგე რა, მადლობა გადაუხადა უკვე ივანიშვილმა ჩინეთის პრეზიდენტ სი ძინპინს, ამ ძინძინპინმა გადაუხადა სი ძინპინს მადლობა და უახლოეს მომავალში, ძალიან მალე ერთი ჩინური სოფელი, ასე 12 მილიონი კაცია, ბრახ მოკიდებენ მაგ 12 მილიონ კაცს ხელს და ბეთქავენ და ჩამოასახლებენ მთელ საქართველოში და მერე იქ ჩატარდება არჩევნები და იქ მოსახლეობა, გაზრდილი მოსახლეობა ყავთ, სხვათა შორის მინდა გითხრა, მაგათთვის პრობლემას არ წარმოადგენს, 100%-ით იმარჯვებს კომუნისტური პარტია. და ახლა ცოდვას ვერ ვიტყვი, ოღონდ იქ როგორ არის, იცი? საზოგადოებრივი წყობა არის და იქ წარმატებული ქვეყანაა ჩინეთი და დარწმუნებული იყავით, მაგრამ ახლა იცი რა არის, იქ სხვა დისციპლინა არის, სხვა სულიერი დისციპლინა არის და ჩვენთან ესეთი დისციპლინა არ უნდათ რა, ჩვენთან უნდათ მოწონთ რა, იცი, მარტო იმ ლიდერიზმის და იმ კულტის, პიროვნების კულტის იდეა მოწონთ, აი როგორც მაგალითად ის იყო, რა ქვია, მაო ძედუნი იყო და ესეთი ტიპებისკენ მიილტვის ბიძინა ივანიშვილი, ეს კომუნიზმის იდეა მოწონს. მაგრამ ეს დედამოტყნული იმას კი არ ფიქრობს, რომ თავის დროზე თუ კომუნიზმის იდეა მისაღები იქნებოდა და ჩინელ ერთან ესეთი დაახლოება იქნებოდა, სწორი ადგებოდა სტალინი გააკეთებდა მაგას იმასთან ჩინეთთან და შემოუშვებდა ჩინეთს საბჭოთა კავშირში, მაგრამ რო შეხედა რომ ეს იყო დემოგრაფიული პრობლემა, რეალურად იყო ეს ზოგადად საბჭოთა კავშირი იყო აჭრილი გენეტიკის ქვეყანა, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, მან ვერ გარისკა მილიარდიანი ჩინეთის შემოშვება საბჭოთა კავშირში. თუ რა პრობლემა იყო? ვერ გააკეთებდა ამას, იმიტომ რომ იქ გათვლილი იყო ანალიტიკურ სამსახურებს დანახული ქონდა ჩინეთის მზარდობა, ჩინეთის მიმართულება უკეთესობისკენ, ანუ როგორ აგვარებს ისინი მსოფლიოს, როგორ შთანთქავს ის მსოფლიო საზოგადოებრივ მასებს და როგორ ითვისებს ის ტერიტორიებს და ეს დედამოტყნული, რაც სტალინმა ვერ გაბედა საბჭოთა კავშირში, საბჭოთა კავშირი იყო საქართველო არ იყო თავისი ტერიტორიით, მსოფლიოში პირველი ტერიტორია იყო დედამიწის 1/6-ზე მეტი იყო, ხო? და ეს დედამოტყნული აგერ ბიძინა ივანიშვილი ჩინეთს უწევს ხელს და ეუბნება იმას, რომ აი, ოღონდ თქვენ ჩამოდით, ოღონდ თქვენ ჩვენთან იყავით, ოღონდ მადლობა თქვენ ამის, რისთვის უხდი ჩინეთს, მაგრამ რა გაგიკეთა ბიჭო ჩინეთმა? პორტს რო გიშენებს იმაში ანაკლიაში მაგიტო? იმ პორტში ის თავის ბიზნესს დააბანდებს, თავის ინტერესს დააბანდებს და ეს იქნება და ეს იქნება, ეს მეტი არაფერი არ იქნება. მაგას ხო გააზრება უნდა სხვანაირი. შენ რო სახელმწიფო იყო, საერთოდ სხვას არ უნდა აშენებიებდე მაგ პორტს. იმიტომ რომ ყოველთვის გეოპოლიტიკური დაჯახების ოქტაგონია საქართველო და ვიღაცა აქედან უყურებს თავის სამხედრო პოტენციალს, რამდენად შემცირდება, ვთქვათ, ფრენის სიშორე რაკეტების მოსკოვამდე და ზოგი კიდე პირიქით. და ხო უნდა იფიქრო ამისთვის, რომ როდესაც შენ ტერიტორიაზე, შენ საზღვაო წყლებში განლაგდება სხვა ქვეყნის შეიარაღებული ძალების, გინდა წყალქვეშა, გინდა წყალზედა ისინი, რა ქვია, დანაყოფები, ხო, და გათვლები იქნება ეს წყალქვეშა ნავები თუ მზიდი კრეისერები, ხო? იმ წუთას აღმოჩნდები შენ როგორც დარტყმის ქვეშ ამხელა სახელმწიფოში და ამოხვალ მიზანში.. ამას ეხლა საზოგადოებას არავინ არ უყვება, მაგრამ რეალობა ასეა, რატო არ ვლაპარაკობთ ამას? რატომ არ გვინდა ჩვენ ამ თემაზე ასეთი საზოგადოებრივი განხილვების მოწყობა? იმიტომ რომ აბა მიდი და გაბედი ამაზე ილაპარაკე. საზღვაო ძალების მეთაური ვინც იყო საქართველოში, ხო? იმას მოქალაქეობა გაუუქმეს, იმდენად საშიშად შეხედეს მისი პიროვნება ქოცებმა. და ეხლა რა, და ნაცებმა გააგდეს და ამდენმა მოქალაქეობა გაუუქმეს. და არა და საზღვაო აკვატორია საქართველოსი ნახევარი ტერიტორია არის დაახლოებით, ნახევარი ტერიტორია ჩავახმენეთ ის რაც აქ გვაქვს ჩვენ. და ისე არის ქვეყანაში გაუბედურება მოქცეული, რომ ხამსას ვერ დაიჭერს ქართველი კაცი, თუ თურქულ სეინერს არ შეეკითხა. რატო არ გვინდა ამაზე ლაპარაკი? რა ის არჩევნებს ვატარებთ? რა ის არჩევნებს? რისი ტრაკი გვაქვს არჩევნების ჩატარების და რა დემოკრატიანობანას თამაშობთ და რა სახელმწიფოებრიობანას? სიმართლე ვილაპარაკოთ, ბიჭო, სიმართლე. არ ვიცი გენაცვალე ვინ არის ეს ანა წითლიძე, რომელია ეს ნაცმოძრაობის წარმომადგენელი როა, ვიღაცა გაქუცულ ტურას რო გავს, იმაზე მელაპარაკები? მაგაზე თუ მივა ლაპარაკი, რა ვიცი ეხლა მე მაგ ანა წითლიძეზე თუა ლაპარაკი, მაგას მე საერთოდ ადამიანის რაღაცა ჯიშის მასად ვთვლი, მე მაგას ადამიანად არ ვთვლი. მაგაზე თუ მეკითხები, ეგრე კითხვა დასვა და უპასუხე რა. აი ეხლა ქალბატონმა ნინიმ დააფიქსირა თავი სამშობლოს აღმშენებლობაზე გველაპარაკებიან, არჩევნებში მხარი რომ დაუჭიროთ და მერე თავისი ჯიბეები გაისქელონ. აბსოლუტურად გეთანხმებით, ქალბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით. როგორც კი ეს გადანაწილება შედგება, როდესაც კი ეს თემა იქნება და გაინაღდებენ არჩევნებს, მერე ქართველი ხალხი და ერი აღარავის აღარ დააინტერესებს. გაინაწილებენ ყველაფერს რა. უჩა გიორგი ჭელიძე ლაპარაკობს ყველაფერს, თან საქართველოშია და იმედია კიდევ არ დაიჭერენ. გიორგი ჭელიძეზე მე ამ ბლოგში ვილაპარაკე და ნებისმიერ თქვენგანს შეგეძლიათ გადაახვიდოთ ეს და მოусმინოთ. გიორგი ჭელიძე არის ერთადერთი პოლიტიკური პატიმარი, ვიღაცა კი არა, ნამდვილი პოლიტიკური პატიმარი, ვინც არის, ვისაც ვიცნობ მე საქართველოში. სხვა პოლიტიკური პატიმრები არიან, კი გეთანხმები, ახლაც ზიან ციხეში. ეს ძირითადად დაჭერილი ქართული ოცნების მიერ ეგრეთ წოდებულ დღეებთან დაკავშირებით, მაგრამ იქ კიდე ძალიან ბევრი თემა ისმის, მაგრამ გიორგი არის გამორჩეულად დაჭერილი პოლიტიკური ნიშნით. ამის თქმა მინდა მე. მონარქიაზე თქვი რამე. პატრიოტები და ეს ეშმაკები კი არაფერს მოუტანს ქვეყანას. მე მონარქიაზე ჩემო კარგებო ვილაპარაკე. მნიშვნელობა არა აქვს როგორი წყობის სახელმწიფო იქნება, თუ ის არ მოემსახურება იდეას და კანონებს რა. ახლა ქართული ოცნების პერიოდში გულახდილად გეტყვით რა, თითქოს დემოკრატიული სახელმწიფოა, მაგრამ ეს არის აბსოლუტური მონარქია და ფეოდალიზმია ქვეყანაში. და არ უყურებთ რომ ფეოდალიზმია, აბა მიდი გაბედე სადმე შეთანხმებული ან აღიარებული წესების მიხედვით ან კარიერული წინსვლის წაწევა ან რაღაცა გააკეთე, მაინც იმ პარტიაში მიხვალ, რომელიც ქვეყანას მართავს და არა იმ საზოგადოებასთან და იმ სახელმწიფოსთან, რომელმაც კონსტიტუცია შეიმუშავა. და რა მონარქიაზე რა ვილაპარაკო, კიდევ ერთხელ ვთქვი რა, იმ გამოყლებებულ ტიპს, ვიღაცა ესპანეთში რო უზით მიხეილ სააკაშვილის მხარდაჭერი და თავი მეფე გონია, მე ახლა მაგას ჩემი ქვეყნის მეფედ და რაღაცა თუნდაც ისეთი არასიმბოლური თემით რა ვერ აღვიქვამ რა, ნაღდი გითხრათ რა. არ მესახება ეს ნორმალურ იდეად რა. ეს არის უფრო საპატრიარქოს მიერ გაჩენილი ბრძოლები და მაგ ბრძოლებს მე არ წავახალისებ არანაირ შემთხვევაში რა. აი ეს მინდა იცოდეთ რა. რა ვიცი, არ მიმაჩნია სერიოზულად, არ მიმაჩნია ნორმალურად და არ მიმაჩნია წესიერად, რომ ჩვენ ქართველი ერი გადავარდეთ რაღაცა საკუთარი გადარჩენის ძიებაში, რაღაცა სახელმწიფოს მართვის ფორმები შევცვალოთ. სახელმწიფოს მართვის ფორმები კი არ უნდა შევცვალოთ, ჩვენ უნდა მოვითხოვოთ პირიქით სახელმწიფოს და სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება და ჩვენ ხელში უნდა ავიღოთ, საზოგადოებამ ხელში უნდა აიღოს მართვის ბერკეტები და ეს უნდა მოხდეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს უნდა მოხდეს ტოტალური საჯარო რევოლუციის სახით. სხვანაირი შემთხვევა არ იქნება. გამორიცხულია რომ რამე იყოს ესეთი რა. საქართველოში ანარქიზმი რომ იყოს, დავხოცავთ ერთმანეთს. აი აქეთკენ მიდის დიმა, ჩემო მეგობარო, ეხლა ეს ყველაფერი რა. საქართველოში ანარქიული მდგომარეობა რატომ მიდის აგიხსნი რა. აი და შეხედე ახლა და დააკვირდი ამ პროცესებს რა. დიდი ალბათობით ამ არჩევნებს არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო არ ცნობს. არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო არ ცნობს. და ქართული ოცნება დაუახლოვდება ისეთ სისტემას, როგორიც არის ირანში, რომელიც არის ჩრდილო კორეაში და ჩვენ გავხდებით ტიპიური კავკასიის ჩრდილო კორეული ანალოგი რა. აი ზუსტად გეტყვი ამას. და სხვა შანსი არ არის რა. იმიტომ რომ ზუსტად ქართული ოცნება არ არის ის ხელისუფლება, რომელიც ძალაუფლებას დათმობს. პირდაპირ გეტყვი ამას, მაგრამ მისი პრობლემა რაში მდგომარეობს, იცი, ქართულმა ოცნებამ გააძლიერა პოლიციური ძალები. და პოლიციური ძალების გაძლიერება ქვეყანაში ნიშნავს იმას, რომ მათ არა აქვთ ავტორიტეტი ჯარზე. პირდაპირ გეტყვით, ისინი მაინდამაინც კი ცადეს რაღაცების გაკეთება, მაგრამ იციან, რომ იქ უმაღლეს მთავარსარდალს ბერკეტები აქვს და ამიტომ ბოლომდე წაყვნენ იმ თემას, რომ მოდი სადაც არ გვაქვს ასიანი, იქ გვქონდეს ასიანი რა და ამაში ვხედავ გარკვეულ საშიშროებასაც, იმიტომ რომ როდესაც მოხდება არჩევნები და არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო არ ცნობს ლეგიტიმურად ქართულ ოცნებას, აი მაშინ ეს დედაკაცი, ეს პრეზიდენტად მჯდომე არაქართველი გამოვა და მოუწოდებს შეიარაღებულ ძალებს, მე ვარ ერთ-ერთი ლეგიტიმური ძალა და მოგიწოდებთ თქვენ შეიარაღებულ ძალებს, გამოხვიდეთ და დადგეთ გვერდზე ამ ხალხის და ხალხი ეყოლება ეხლა ნარკოტიკით მობილიზირებული ტიპები, ეს ეგრეთ წოდებული ვიღაცა მეტრაკეები რო ყავთ იქ ყურგახვრეტილი და გააკეთებენ ინსპირირებას ვითომ ეგრეთ წოდებული პარარევოლუციის და ქართულ ოცნებას ჩამოაშორებენ ხელისუფლებიდან ჯარის დახმარებით. აი რა არის, იცი, ეს არის კი, ესეთი იდეა მუშავდება, მაგრამ საღამო მშვიდობისა ყველას მივესალმები. უბრალოდ რა არის, იცით? თქვენ თუ გონიათ ქართული ოცნება დადგება და გულზე ხელს დაიკრებს და იტყვის, რომ უცხოური ძალების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ემხრობა და ხელისუფლებას ჩამოშორდება, ძალიან შემცდარ ხართ. აი იქ გამოიყენებს ესენი პოლიციურ ძალას რა. პოლიციურ ძალას, რომელიც მათ დაქვემდებარებაში იქნება და რო რაზედაც აი ეს ზურაბიშვილი უფლებამოკლებულია რამე გააკეთოს. მოწოდებების გარდა, რომელსაც არავინ არ უსმენს, მე მგონი თავის კანცელარიაშიც კი. მაგრამ აი ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც სერიოზული გავლენა აქვს ჯარში საბოტირების, ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც 2008 წლის მერე იარაღი დამარხა მიწაში რა. აი ისინი აუცილებლად ამოიღებენ მიწიდან იმ იარაღს, რომელიც ჩვენ ჯარისკაცებს, ოფიცრებს, სერჟანტებს მოგვპარეს და ზუსტად მაგ დღისთვის არის გადანახული. და ძალიან სერიოზულად დაიწყებენ მოქმედებას, დაყოფა დაიწყება ინსტიტუციების. ეს აუცილებლად მოხდება, იმიტომ ქოცებს არა აქვს მაგ ხელა მექანიზმი რა, ტოტალურად მართონ სიტუაცია არეულობის პერიოდში. ამათ გონიათ რომ ამის თავი აქვთ, მაგრამ რეალობაში ამათ ამის თავი არ გააჩნიათ რა. კი გამოცვალეს გონიათ თაობა, რომ ადამიანები ამ ყველაფერზე ხელს ვერ მოაწერენ, მაგრამ ეგ ესე არ იქნება რა. პუჩიზმის საერთოდ გამოცდილება არსებობს ქვეყანაში და პუჩისტების ქვედანაყოფი ორივე მხარეს არის, აქეთ კობა კობალაძე და მისი ნაძირლები, იქეთ კიდე დევი ჭანკოტაძე, რომელიც ზვიად გამსახურდიას D30-ის ქვემეხს ესროდა პარლამენტში. ეს არის ცნობილი ფაქტი და აი ზუსტად ამ ხალხს ამყარებენ იდეას, რომ რო ვინცობა რამე მოხდეს და ვაიდა რაღაცა მოხდეს რა, რომ აუცილებლად და იქნება რაღაცა თემა იყოს და ჩვენ გვყავდეს ადამიანები, რომლებიც რაღაცა წესრიგის ფორმას მისცემენ ამ პროცესებს. აი ესეთი რაღაცეები აქვთ. ახლა აქ ვინ უნდა გაიმარჯვოს და ამ ომში ვერავინ ვერ გაიმარჯვებს, დამარცხებული შეიძლება იყოს ქართველი ხალხი, ჩემო კარგო. გიპასუხებთ ამას. აქ წერენ, რომ დავით, როგორ ფიქრობ, ტრამპზე თავდასხმა დაგეგმილი იყო? ახლა რა არის, იცით, მაგი იმდენად გლობალური თემა არის, ჩემო კარგო. მე ამაზე გიპასუხებ. რამდენად ვინმეს ეცლება მაგ თემაში საქართველოსთვის ეს სხვა თემა არის, მაგრამ ეს პროცესები გლობალიზაციის ჩვენზე მოქმედებს, მაგრამ ქართული ოცნება რო ტრამპის ხელისუფლებას ტრაქში შეუძრეს, მე ასეთ რაღაცას გამოვრიცხავ, იმიტომ რომ. ისინი კარგად ერკვევიან თავიანთ საგარეო პოლიტიკაში, ესენი ქოცები არ არიან რა, რომ პირად გამდიდრებაზე იყვნენ ორიენტირებულები მარტო. მე ერთი რაღაცის თქმა შემიძლია გულახდილად, რომ როდესაც მაგ გასროლა მოხდა, ეს არ იყო შემთხვევითი გასროლა, ეს იყო კარგად პლანირებული აქტი პროფესიონალურ დონეზე, იმიტომ რომ იმხელა მანძილიდან დაახლოებით 1200 მეტრიდან, როგორც ამბობენ, ხო? წარმოუდგენელია ადამიანმა ადამიანს დასაშინებლად ტყვია ესროლოს რა, აი ძალიან მარტივად რო გამოვიდეთ რა ამ შემთხვევიდან. მერე მეორე მე მიკვირს, რომ 20 წლის ბიჭმა აი ამ დონეზე შეძლო, 20-21 წლის ბიჭმა ამ დონეზე შეძლო გასროლის ტრაექტორიის აღება, იმიტომ რომ სნაიპერული დამიზნებით გასროლა როცა ხდება, ახლა მე არ ვიცი რა სისტემიდან გაისროლა ადამიანმა, მაგრამ როდესაც აი ამ სისტემიდან ხდება ასე გასროლა, მით უმეტეს ასეთი ზეწოლის პირობებში, როცა იცი, რომ შენ აუცილებლად კონტრსნაიპერი გიზის იქედან და შენი აღმოჩენა და ლიკვიდირება მოხდება, ესეც გარკვეული ფსიქოლოგიური წნეხი. ამას რა თქმა უნდა მომზადების გარეშე ვერ გააკეთებ, მაგრამ ვინ მოამზადა, სად მოამზადა, როგორ შედგა ეს აქტი, ეს გამოძიების საკითხია და მე ახლა მაგაზე ვერ ვილაპარაკებ ნამდვილად. მე გამოჩნდება აგერ ყველაფერი. მთავარი არის, რომ ის პერსონა, ვისაც უნდა ელაპარაკა, ლიკვიდირებულია და ერთი გვამები არ ლაპარაკობენ ცნობისთვის. ისე ამერიკაში პრეზიდენტების მკვლელობის ძალიან დიდი ისტორია აქვს, მე შემიძლია გითხრათ ეს და დანარჩენი გამოჩნდება. ახლა კოცებს იმედი აქვთ ძალიან დიდი მაგ ყველაფრის, რომ ტრამპს შეეტენებიან. დიდი ალბათობით აი ეს გასროლა იყო მისთვის ყველაზე სერიოზული საარჩევნო კამპანია. ტრამპს მოგებული აქვს საარჩევნო კამპანია უკვე თუნდაც ამ მსვლელობით, ახლა მე არ წავყვები იმის განხილვას, რომ რაც იყო იმის ქვეშ, რა ქვია, შეზღუდვების ქვეშ მისი სოციალური ქსელები ყველა გახსნილია და მანამდეც ჰქონდა გარკვეული მხარდაჭერა საზოგადოების და ეხლა ამ ყველაფერმა საერთოდ დაამთავრა, იმიტომ რომ მე არ მეგულება სხვა პოლიტიკური ძალა, რომელიც ახლა დღეს ტრამპს ავტორიტეტით გაუტოლდება ამერიკაში. ამიტომ ეს არჩევნები მას მოგებული აქვს სრულიად. ქოცები რამდენად შეუძვრებიან ტრაქში, აი ამ თემას გამოვრიცხავ. წარმოუდგენელი ფაქტია, ისეთი გლობალური მომენტები წავა, რომ თუ რა თქმა უნდა, თუ კი არა და მოვა ის ხელისუფლებაში ამერიკის სახელმწიფოსი და დიდი ალბათობით უკრაინაში ომი დასასრულს მიუახლოვდება, იმიტომ რომ მე არ მგონია და არ მჯერა, რომ ტრამპმა ჩადოს სერიოზული ფული ამ ომის წარმოებაში. მგონია, რომ მისი საარჩევნო კამპანიის ფიასკოც ეს იქნება, როდესაც ის ხელისუფლებაში მოვა. დანარჩენი ეხლა ქართულ ოცნებას ყველაფრის გამოყენება უნდა და დაიწყებენ იმას, რომ აი ჩვენ ომის მომხრე არ ვიყავით და გულახდილად გეტყვით რა, ვინც არ უნდა მოვიდეს ამერიკის ხელისუფლებაში, ქართული ოცნება მაინც დასრულდება, იმიტომ ქართული ოცნების არჩევნების ლეგიტიმაციას არ ცნობს ჩემოკარგებო არავინ. ეგ არის ძალიან სერიოზული სისულელე და არავინ არ დაგაჯეროთ მაგ ამბავი. აი ამის თქმა მინდა. დავით, როგორ ფიქრობთ, რამდენად ნორმა იქნება, როგორც ამერიკაში, ანალოგიურად საქართველოშიც, რომ გამარტივებული კანონი მიიღონ იარაღის შეძენა, ტარებისა და გამოყენების შესახებ? ჩემო ოქრო, საქართველოში იარაღს ვისაც უნდა ის ისედაც ატარებს, გულახდილად გეტყვით მაგას. ზოგადად რა არის, იცით? მე ვფიქრობ, რომ ქართველ კაცს უნდა არის კიდევაც ამის ლეგალური უფლება, რომ იარაღის ტარების უფლება ეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც ძალოვანი უწყებების წარმომადგენლები არიან, ვინც სამხედრო უწყებაში მსახურობდა და მაიორზე ზევით არის წოდებით. მაგრამ იარაღის შესყიდვის და სახლში დადების უფლება ყველას აქვს, თუ ეს იარაღი არ არის ავტომატიური ცეცხლსასროლი იარაღი და ესეთები არის საბრძოლო გამოყენების იარაღები, მაგას თავისი კლასები აქვს და ზოგადად ისე გულახდილად გეტყვი, მე სამხედრო პირი ვარ, არასოდეს არ გამჩენია იმის სურვილი იარაღი მეტარებია და მადლობა უფალს თუ არ თავზე რო დამესხნენ, შეიძლება იმ ხუთი აგენტიდან თავისი ჟურნალისტით იქ რო ყავდათ ჯერ რა დონის იდიოტები არიან, კაც თავს ესხმიან, პოლიტიკური ტერორი უნდათ მოუწყონ და ჟურნალისტი, ადვოკატი და ის აყავთ, რა ქვია, ვიღაცა პატარა ხუთკუნჭულები მიყვანენ, მცხვენია რა, ისეთ სახელმწიფო კი არა ნაგავია რა. კიდე კარგი რომ ეგ იარაღი იქ არ მქონდა რა. თუ არა ეგ ამდენს გავისტუმრებდი ყველას იმიერში და მერე ადამიანი აფექტურ მდგომარეობაში იქცევა სხვანაირად და ფიქრობს, რომ მე მგონია რომ უნდა იყოს შეზღუდვა იარაღზე, იმიტომ რომ ახლა ვიღაცა გირჩი ჯაფარიძეს მოუნდა ტრაკის უკანა მხარეს გლოკის ან მაკაროვის ჩადება რა, ეს იმას არ ნიშნავს რომ ეს ასე უნდა იყოს. არ უნდა იყოს ლეგალური იარაღის ტარება, ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს დემოგრაფიასთან, ძალიან დიდი პრობლემებია საერთოდ ჩვენ ფსიქოტიპთან დაკავშირებით ქართველებს ამფეთქებადი საზოგადოებაა და არ უნდა იყოს ხელწდომა იარაღთან, მაგრამ თავდაცვის მიზნით კი სახლში ადამიანს უნდა ჰქონდეს, მაგრამ იქ მეორე პრობლემა არის რა, იყიდი იარაღს და დადებ სახლში და შეიძლება მოვიდნენ და ვიღაცამ გიორგი ჭელიძესავით თუ იარაღი არა, ტყვიები მაინც ჩაგილაგონ და დაგიჭერენ. თუ დაჭერა უნდა ჩემი უიარაღოდაც დაგიჭერენ, მაგის პრობლემა არ არის, თუ მოკვლა უნდა ჩემი უმიზეზოდაც მოჰკლავენ. ამიტომ თუ კაცს აქვს ისეთი პრობლემები, რომ ხელისუფლებისგან თავი დაიცვას, აგერა მაგალითად ჩემი შემთხვევა, ხო? რაც არ უნდა იარაღის კარგი გამომყენებელი ვყოფილიყავი და მცოდნე ვყოფილიყავი მაგ საქმის, ერთი კაცი მთელი ამ ხელა მახინჯის სისტემის წინაშე ყოველთვის დავმარცხდებოდი, ამიტომ ვარჩიე ის გზა, რომელიც ვარჩიე, წამოსვლა, პოლიტიკური თავშესაფრის მოთხოვნა, მივიღე ეს მოთხოვნა, მივიღე მფარველობა და დღეს ვლაპარაკობ მაგას წინააღმდეგ იმიტომ რომ ყველაზე ძლიერი იარაღი ჩემო კარგებო მაინც სიმართლის ლაპარაკია პოლიტიკაში და ეხლა როცა ბრუტალურად ვიღაცა კლავს, ეგ უკვე სხვა საკითხია რა. რომელია ყველაზე ძლიერი ქვეყანა მსოფლიოში? ანადოლიძეს კითხე ჩემო მეგობარო, კიდე გეტყვის აუცილებლად. გააჩნია ქვეყანას თავისი რესურსებით და თავისი. ყოველ შემთხვევაში ამერიკა, დღევანდელი ამერიკა ეს არის როგორც ძველი რომის იმპერია, რომელიც კარნახობს თავის პოლიტიკას მსოფლიოს და აგერ შეუძლია სანქციებიც კი მიიღოს ჰააგის ტრიბუნალის მოსამართლეების წინააღმდეგ და ახლა ვიღაცას აქვს ამის პოლიტიკური ნება და ვიღაცას აქვს რესურსები შეასრულოს ეს ყველაფერი. ვინ ცნობენ აბა ოცნებას თუ არა? ვინ ცნობს და გეტყვი აგერ რა ჩინეთი, ვინ ცნობს და ჩრდილო კორეა, ვინ ცნობს და ირანი, სადაც იყო ეს გამოზირებული ჩიჯილაკა წასული. ხო იყო იქ ჩასული და იქიც ვერ გაარკვიეს ირანში, ის იყო ჩიჩილაკა ჩასული პრემიერ-მინისტრი თუ ირაკლი ღარიბაშვილი და ირაკლი ღარიბაშვილი ჩამოვიდაო ჩვენთან. არ ვიცი ხა, ვინ ცნობს და ყველა ის ქვეყანა, ვინც მსოფლიოს მეორე ღერძის მხარეს იმყოფება. რუსეთი აუცილებლად ცნობს ქართულ ოცნებას. რა არის იცით, კიდე მინდა რა, რომ დეტალურად გავიარო ეს თემა. გულახდილად მინდა გითხრათ რა. არა ვარ ის ადამიანი, რომელიც რადიკალურად არის პოლიტიკაში განწყობილი და ამბობს, რომ მაგალითად არ მოიძებნება სასაუბრო ენა, სამეზობლო მიმართულებით გიქნება ეს რუსეთი, თუნდაც სომხეთი, თუნდაც აზერბაიჯანი. შენ რო ხარ სახელმწიფო და ხარ ხელისუფალი, შენ გაქვს ვალდებულება, იქონიო ეს ვალდებულება და ეს ვალდებულება აუცილებლად გაკისრებს შენ იმ პასუხისმგებლობას, რომ ურთიერთობები შენ მეზობლებთან ჩამოაყალიბო. სწორი ნეიტრალიტეტის პოლიტიკის თანამომხრე ვიყავი მე ყოველთვის. და ვინც უყურებს ამ ვიდეობლოგს, თხოვნა მექნება, რომ გამოიწეროს ეს ჩემი ვიდეო არხი, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ყველგან იბლოკება რა, ყველა სივრცეებში იბლოკება. სწორი ნეიტრალიტეტი რას ნიშნავს? სახელმწიფოებრივი აზროვნებით უნდა მომხდარიყო ინტერესების ისეთი შეთანხმება, რომ ჩვენ არ მოქცეულიყავით სტაგნაციების ზოლში. ქართულმა ოცნებამ მაგალითად ამ ცდუნებას ვერ გაუძლო და თქვენ ბევრმა ნახეთ, ბევრმა შეხედეთ და დააკვირდით შემთხვევას, რომ რომელიღაცა მხარის ანტაგონისტი მაინც გახდა რა. ხო და ჩემი აზრით ეს ასე არ უნდა მომხდარიყო რა. ჩემი აზრით უნდა მომხდარიყო ისე, რომ თავიდანვე უნდა ჩაეტარებიათ რეფერენდუმი, ამის სრული შესაძლებლობა ქონდათ, რომ საქართველოში ჩატარებულიყო რეფერენდუმი, ამ რეფერენდუმის გზით უნდა გარკვეულიყო, რომ საზოგადოებას რა უნდოდა, უნდოდა ნეიტრალიტეტი, უნდოდა პროევროპული კურსი, უნდოდა პროამერიკული კურსი, უნდოდა რა უნდოდა საერთოდ რა. უნდოდა ეროვნული კურსი. და ეს რეფერენდუმი თუ ჩატარდებოდა რეალურად, მერე ეს გადაწყვეტილება ეცნობებოდა ყველა საელჩოს და იქნებოდა საჯარო და ამაზე პრეტენზიას ვერ გამოხატავდა ვერავინ, მაგრამ გულახდილად გეტყვით რა, ამის ტრაკი ქართულ ოცნებას არ ჰქონდათ. ეს რო როგორც ფაქტი რო დაეშვათ რეფერენდუმი, მეორე და მესამე დღეს უკვე. საზოგადოება მოითხოვდა ამ ბერკეტის გამოყენებას ხელისუფლების შესაცვლელად რა და იმ პუნქტების შესაცვლელად კანონის, რომელზეც დგას მაგალითად ქართული ოცნება რა, ეს კოლექტიური მურუსიძეები და ესეთი ნაგვები ვინც არიან. ამიტომ მაგათმა ჩათვალეს, რომ ეს ამბავი ასე გასაკეთებელი არ იყო და წავიდნენ სხვა გზით და როცა წავიდნენ სხვა გზით და მიიღებენ ამის შედეგს, ეს იქნება არეულობის სცენარი. აი ეს იქნება ეს რა. მსოფლიო ხუთეული ვინც არის ჩემო კარგო, ისინი ითვლება მსოფლიოს უძლიერეს ქვეყნებად. ახლა რა გითხრათ, აგერ შეკითხვა დასვა, რომ მე მგონია რომ რუსეთი, აშუშ, ჩინეთი ძლიერი ქვეყნებია მსოფლიოშიო რა. ხომ ასე თუ მიყვები, აგერ ინდოეთსაც აქვს ატომური იარაღი, მაგრამ ეს სიძლიერედ ითვლება? სიძლიერედ ითვლება ის, ვისაც აყავს ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, სადაც არის განვითარებული ცხოვრების წესი და რომელ ქვეყანასაც შეუძლია სხვა საზოგადოებაზე მაღლა დააყენოს საკუთარი საზოგადოება და გადახედეთ რამდენი ქვეყანა არის მსოფლიოში ამდენი. მეორედ მოსვლა როდის იქნებოდა? მაგი წადი და ჯაღმაიძეს კითხე. როგორც დასვი, ეს შეკითხვა ისე კითხარი, იმიტომ რომ მაგნაირ რაღაცეებით დაკავებულია რელიგიური მაფია საქართველოში და რომლებთანაც არც ღმერთი არ არის და არც ქრისტეს მორალი და ჯობია მაგნაირ რაღაცეები მაგენს კითხო, იმიტომ რომ როდესაც მეორედ მოსვლა მოხდება, ზუსტად პირველი მაგენიდან დაიწყება განკითხვა. ამიტომ მე ჩემო კარგებო ყველას გთხოვთ, რომ მოიწონოთ, გამოიწეროთ ეს გვერდი, შემომიერთდეთ ხოლმე ხშირად და გააზიაროთ, რა თქმა უნდა, ეს ვიდეობლოგი და იყოთ კონტაქტში ჩემ გვერდთან, იმიტომ ამ წინა საარჩევნოდ ამ დედას მოვტყნავ აქედან ზუსტად რა. იყო ქართული ოცნებიდან მესამე და მეოთხე პირები რო ყავთ, ის პროჭები, პატარ-პატარა პროჭები, ჩემი გვერდის ყიდვა უნდოდათ, მაგრამ აგერ რა დავით ნემსაძე არ იყიდება, გვებოზებო, რო იცოდეთ რა, წინასაარჩევნოდ ძალიან ბევრს გაგაჩათლახებთ აქედან. დამიჯერეთ რა, ჩემ YouTube არხს გაცილებით უფრო დიდი ყურება და რეაქცია აქვს, ვიდრე თქვენს ეგრეთ წოდებულ ტელევიზიებს პოლიტიკურ ტრიბუნებად რო გაქვთ ქცეული რა. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით. აუცილებლად შევხვდებით ქართული ოცნება წინასაარჩევნოდ ამის მოტივებს მოგვცემს. გმადლობთ ყურადღებისთვის, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და იყავით კონტაქტზე.